უბრალოდ მეთოდები სწორი ბავშვი და ტონს ვაქცევ ყურადღებას მეთოდებს უნდა გეკითხან ეს არ იყოს კარგი ქართული სამეთოდო ენა ეცადეთ რაც შეიძლება მივახვილ თემა ხატოვნობას გამომხატველობას ენისას ხანდახან დაეპატარებინა ბავშვებს აფორისტიკით რაც შედარებებით ბავშვებს უყვართ როცა უნდა მიახვედო რაღაცას კიდევ კი არა რაცა სხვაseuvnebi რომ ეს გამოს. არა, ეს მეთოდა უყვარს ძალიან ბავშვებს. ამიტომ ვიფიქრეთ რომ ეს სამშობლო და გონდები დაავლენი, ხო რაღაცას უნდა იფიქრო, არა, რა უნდა იფიქრო იმაზე რაც სამშობლოს უსამრავ გქონდა. აგერ ცინცველი გადადება ბავშვი გადადება. იფიქრე როგორ შეყვან, როგორ დაყრა, ბავშვი გამოიქცა, мама მოვიდა, мама რომ მოვიდა, мама რაღაც უნდა მიიტანოს. სიტყვა ფიქრეთ, არა? კომპეტენტები და სათამაშოები სიტყვა. ისე იგი კარგია, ცოს ერთი მარტი მიუგდანოთ. ბავშვებმა, არა, ბავშვა დაინახოს. თქვენი დამოუკიდებლობა საყვარელი ქალის მიმართ. ამას ეს და მას უნდა ხედავდეს მუდმივად. ხო? და რა თავარია? აი ტონი. რა ტონით ველაპარაკოთ ბავშვებს? იმიტომ რომ ტონს გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს. ხანდახან სიტყვები არ გამოხატავს იმას, რასაც სიტყვის ტონი. ერთეგვე სიტყვა თქვა და ნუ აი თქვა გამარჯობა. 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 ხედავ? ერთეგვე სიტყვა ორდოით ნათქვამი. რომელი ფორმა გეწონა? პირველი. ხო მართალია? პირველმა რაღაცა ნუ ღირსება მოგვარა, ჩემი პატივისცემა დაგანახვა, სიხარული რომ შეგვდეს დაგანახვა, მას ცოტა უფრო რაღაცნაირად შენც იცვლები. ხო მართალია? ცა გარემოსთვის. მაგრამ მეორე გამარჯობა და წავედი. იგივე გამარჯობა. არა, ტონმა შეცვალა სიტყვის სემანტიკა, ხო? ტონმა. ამ ტონს გაუფრთხილდი. ხანდახან დედა გამოვა და მეუბნება, რომ აი, მე ჩემს ბავშვს ესაც უთხარი, ესაც უთხარი, რომ ვერ გავაგებინე, რა ტონით უთხარი, ვეკითხე. ხანდახან, კაი სიტყვებია, მაგრამ ტონი როგორი იყო ამ სიტყვების? და უკვე შეხენია ქალი წითლება ვეღარ ამობს ამ ტონში, რომ უნდა იყვიროს. უნდა სახე დაემანჯოს, როცა ტონი არაკეთილ განწყობილია ჩვენი სახე და გამომეტყველება იცვლება თვალებიც გვეცვლება და აღძლობთი აღარ ხდება თვალები. არა? გვეცვლება ყველაფერი და ბავშვს უკვე ვეჩვენები ჩვენ როგორც არა ლამაზი დედები და მამები. ვკარგავთ იმ პეცს და ლაზაც. მაგრამ როცა ტონს არჩევ, ტონში უნდა იყოს კეთილ განწყობილება ჩვენ რაც არ უნდა მოხდეს. თქვენ ხომ დამბერდით რომ მოთმინება შეინარჩუნებ და გაღიზიანებას მოეშვებით. არა? თუ არ დამბერდით ამას გენჯით ხო? ეს უნდა გადაწყვიტოთ ჩემო ჯურფასებო, თუ აღზარდა გინდათ ბავშვისა, გაღიზიანებული დედა და გაღიზიანებული мама აზრდას ცილდება. ნუ დაარიგებს, მაგრამ ის აღზრდილი ძალა არ ექნება დაარიგებას, რასაც ექნება კეთილ განწყობილ ტონში. უნდა დაინახოს ბავშვმა, რომ მე მისი თანატოლი ვარ. მე მასთან მეგობრობა მინდა. მე ის მართლა მიყვარს. მე მას პატივს ვცემ, პატივს ვცემ. კორჩაკს აქვს ნათქვამი, ხო, დამავის და მეთქვა, კორჩაკის წიგნები. მეფე მათიუს პირველი, ქართულად არის. მეფე მათიუს პირველი. მათიუსი კუნძულზე გადასარევი რომანებია ბავშვებისთვის. და თქვენს მოგეწონებათ ეს იქ ასწრდეს დიდი პოტენციალებია ჩაც. როცა კლავ პატარა გავხდები. დიდი კაცი გახდა პატარა, დიდი ჭვით და სკოლაში დაძი და გიჟდება რა ხდება იმის გარშემო. აი კურსს აქვს ნათქვამი. პატივი ეცით ბავშვის უცოდინრობას. არიცის პატარა და არიცის. ხო, ჩვენ დიდები ვარ და არ ვიცით ყველაფერი და პატარა რო არიცოდეს რა მოხდება? გავაგზავნოთ ახლა ესა, პატივი უნდა შე ბავშვის უზრდელობასაც კი, იმიტომ რომ ის იზრდება და არიცის ჯერ. ჯერ არ მიუღია ზრდელობის ემანაციები და ხატები იმდენი, რომ შეცვალოს თავისი ბუნება. ხო? ამიტომ დიდი მოთმინებით სწორედ მაშინ, როცა უნდა აფეთქდეთ, კი არა აფეთქდებით. სიმშვიდის ხაც მივცეთ. ხო? აი, პატივი ვცეთ ბავშვის ყველანაირ გამოვლინებას, იმიტომ რომ ის ბავშვია. ის მომავალს ატარებს, მაგრამ ჯერ ეს მომავალი მწიფდება მაშინ.
თუ ჩვენ წალს დაუსხავთ ჩვენი აღზრდით, ეს მომავალი ლამაზად გაიფურჩება. თუ არ დაუსხავთ, თუ ყვირიანი წყალი იქნება, ხმაურიანი, შფოთიანი, ნერვაშლილი და სხვამგარი, ესაც თვითონ აზრდა რა. ბავში ამ თავის მომავალს ვერ შეასრულებს. ჩვენზეა დამოკიდებული, ჩვენ იმას ვასრულებთ, როგორც აღზარდეს იცოდეთ. რა ინტენციებს, რა გახანებას მოგწეს, საიდანაც მიმართეს ჩვენი ისრები, აი ესე მიფრინავთ ახლა. იმას ვაკეთებ, ზოგი მოგწონს, ზოგი არ მოგწონს, ხო? ხან ზოგი ემადლიერება თავის მშობლებს, მადლობა და სხვამგარი, მე ჩემთან არაერთხელ მოსულან კონსულტაციაზე ქალები, რომლებიც ესე იგი დედაზე ორ თქმის სიტყვას ვერ ათქმევინებ. ავსტრალიიდან ჩამოვიდა ქალი, სპეციალურად იმის გამო, რომ ეჩილა თავის შვილზე. და თავის დედაზეც გადაიქ შვილზე ჩივის, ცუდი გამომედო და დედაზე ჩივის, ასე ცუდი მყავდა. აი ეს არ გააყოლოთ ეს თქვენ შვილებს. აღზრდა გრძელდება მაშინაც, როცა თქვენ უკვე დამთავრებული გონია თქვენი საქმე. ხო, ვაჟი დაგიქორწინდა, წავიდა უკვე. ეს 3-5 წელიწადში უნდა მოხდეს, ხო? წავიდა უკვე, თავის შვილი ეყოლა. აღზრდა დამთავრდა? არ დამთავრდა. რატომ არ დამთავრდა? რაც გაიყოლა მეხსიერებაში, მან ჩემზე, ეს მეხსიერების ხატები მერე ზრდის მას. ის როგორც მამაჩემის ხატები, რომელიც ომში დაიღუპა, დღესაც ამზრდის მე. და მე მაშინ სულაც წელსა ვიყავი, როცა ის წავიდა. ამიტომ ამას აქვია აღზრდა. აზრდა კეთილ ვასპიტანიემ, რაც მეხსიერებაში აზრდა, რომ ის მეხსიერებაში მიმდინარეობს. გამიგეთ, ხო, მიხსენდება რაღაცები, თქვა დედასთან ურთიერთობა, ბებია გამახსენდება, ხან ის გამახსენდება და ეს ყველაფერი რომ გამახსენდება, მარტო ის კი არა, გამახსენდა და გაქრა. აი ნაბიჯს მაცლევინებს, ეგრე მე დედა გამახსენდა, ეგრე შემოუხვიე. გამიგეთ? ხო, ხო. ვასპიტანიე მარანამ კლიმაჩე პამეცი, აი როგორ გამოთავრდა ესა. აზრდა მეხსიერების კეთილ ბუნებაში. ხო, ამიტომ თქვენ უნდა დაუტოვოთ, რაც შეიძლება ბევრი კეთილი გახსენება თქვენზე. იცოდეთ, თქვენ დიდხანს იცოდეთ ჩემ ბატონებო, 22 საუკუნის თქვენი იყოს და სხვა, როგორც მე დამრჩა რაღაცა 21-ში, არა? დიდხანს იცოდეთ, მაგრამ ხომ უნდა დარჩეს ბავშვებს, რომ ქონება კი არ დაუტოვოთ. ის თვითონ ისევს არ ქონებაზე თქვენზე მეცსაც კი. დაუტოვეთ თქვენზე ძალიან კარგი მოგონებები, რა დედა მყავდა, რა мама მყავდა. და мама ჩემო რომ მაშინ მითხრა, მაშინ რატო არ გავიგე? არა, გამეგონა. აი ეს გასწრები თუ დაუტოვეთ ჩვენ, იმად გზა არაერევათ. მაგრამ თუ ეს მეხსიერებაში არ დაეს, ეს ფესებია. მეხსიერებაში კი არა, რომ აი თავებზე შემოდებული წიგნები გვაქვს და რომელი ავიღოთ, თავზე არცერთ ხელს ავიქნოთ და არცერთს ავიღოთ მერე. მეხსიერება ფესებია, რომლებიც ყვებავენ. ამიტომ ჩაუტევეთ იქ ამ მეხსიერებაში თქვენი კეთილგანწყობა, თქვენი ტონიც. როგორი ტონით ელაპარაკოთ? ხავერდოვანი ტონი, კეთილგანწყობილი, ალერსიანი, ანა რა, ну ხანდახან ნაღოლიანიც, როცა რაღაცას ელიდა არ შედგა, ესაც დაიხსნოს ბავშმა, რომ დედა მეცელოდა და სხვა. მამის ხმა უნდა დაახსონდეს, мама, ამასაც ბოხი ხმა ჰქონდა, ო ვაშკაცური ესეთი მოითხოვდა თავისას, ხელს ჩამოართმევდა შვილო, მადლობ შენ ჭირს ასეთი მყევხარმეშა და სვამგვარი. ესენი ტონში უნდა გადაიზარდოს სულ. ამიტომ თქვენი ხმა შემთხვე ივარჩეთ ამაში, გულში ივარჩეთ და მე აღარ შეგეშლება ბავშვთან ლაპარაკისას. ტონი. დიდი აბსოლუტი ძალისა ეს ტონი. ეხლა ერთი მეთოდი მინდა გიამბოთ. ალბათ თქვენი სიმებს შევეხები გასწრებისას, მაგრამ მამებისთვის არის ეს მეთოდი. დედებს ვერ გამოადგებათ. მაგრამ თუ მეუღლები აქ არ ერთ თქვენი, უამბეთ მათ ამ მეთოდის შესახებ. მამები, რომლებსაც ყავთ, ну, შვილები არანაკლები 9 წელსა და ზევით, პატანქომოთ არ ივარგებს ეს მეთოდი. აი რაში იყოს საქმე. ჩემო ძირფასმა ბატამ, ეს ჩემი პირველი შვილია, მე მეორე ქალიშვილი გვეყოლა.
მეხუთე კლასში იყო დამრდა სკოლიდან და სახში ჩვენ კეთილგანწყობა ჰქონდა სულ მე და ჩემ მეუღლეს ერთმანეთი გვიყვარდა არასოდეს მას არ აუწოდე ჩხუბი არ ჰქონია სახში და არაფერი მითუმეტეს ჩვენი მეტყველებაც დაცული იყო რაც გავლენებისაგან ხო და მოიტანა რაღაცა ისეთი სიტყვები რაც დედას არ მოეწონა და დედა შეურაცხყოფილი დარჩა ამით როსთხო რატომ ეგრელაპარაკობ და ამახ მას აუწია ну го мехте класшия бечи да уго гададис имасачорца хма ецлеба ара упро бохи ухтеба гардатехис хма акс рагаснаири мере рагаса бунебашия цицлоамис хеуши рагаса мозр дидоба унда да арари диди тавшоба да ара акс сашоба да ай ам хмисацевита да рагаса хоноребит слос даимкудрос тавис тави ауция хмас ჩვენც машин савлобдет ам педагогикас ყველაფერი კი არ ვიცოდით хмас ауция да асе რომ деда განაცხენდა ძალიან ეხლა დედებს ურჩევ გზად ერთ მეთოდს დედის ცრემლები დაინახოს თქვენმა შვილმა ყვირილი კი არა როგორ დედა შეწუხებული და გულმოკული და დანაღლიანებული გადგა დაჯდა იქ სადღაც სავარჯიშო და ატერდა თავისთვის წმრად ტირის არც ხმა მოიღო არც რაღაცა შეუტიაშვის არაფერი არ უთხრა უბრალოდ გადგა განზე და აი თავისთვის ტირის ამისი გაძლება ძალიან ძნელია 8 9 12 ხუთის ბავშვისთვის დედა ტირის ჯერ ერთი თამოყორება აღარზე საშუალებას რომ მოიდეს და მოგეფეროს დედა მაპატიე და სხვა შეიძლება მოიდეს შეიძლება არც მოვიდეს გამიგესო რომ გიყურებს ასე და ხო დედა ტირის ამ დროს ბავშვი გამოდის ისე ძლიერ ხატს რომელსაც ხვალზე ვეღარ გადაახტება ხვალზე კასიადმა დედას ვეღარ აღწენინებს და ხედერ თქვენი ცხრამდე ნაცომის რომ დაგეყვირა და ნერვები აქშულა და მუშტები გაჩენები და რაღაცა რომ მამაშას ვეთქვი იცოდეს ამ უქარების ნაცვლად თქვენი ცხრამდები ისაც მოგინდება ტირილი რომ შვილზე იმეცაგებ და აი რაღაცა გაცუდა ახლა რა ეს არის უძლიერესი მეთოდი აზრდისა დედა ჩემი ვატერდებოდა სადამონი ყავერსო მე მიწა გამსკდომოდა და ჩავარდილღავი აი ეს მინდოდა მაშინ არა ვაწყენინე ხო ა დაიმშვენე ჩემო ძებ მე იმას კერგი ჩვენ იტირო და იმღავლო და სხვა მერე ასე მოხდა წელიწადში ერთხელ განსაკუთრებულ შემთხვევაში და არა ისო ყოველ კვირავ ტირი და ამას მეჩვევა ბავშვი და ხელში აიტირა იტირა და იტირა არა ხო ეს გზად გითხარით ახლა ახლა მივიდივარ მართლა მოხდა ასეთი კონფლიქტი. ბერიამიდის პაატასთან და უნეშილო რატო გააკეთე ესეთი რაღაცა დედა რაღაც მიდი ბოდიში მოუხა დედას. ა შენ უნდა გეკითხებო. ახლა დედა ბებია შეუტია. შეუტია დასაც. ასე რომ ყველა გაიფადა ბილიარდის ბურთვით ყველა აკათიკით არის ყველა მიმა მოიმალა და ეს დაბღურილი დგას ას. ფიქრობ ჩემთვის ისე მქონდა ერთი სამოთახიანი ბინა მქონდა და მიჭლებილი ვარ ჩვენს პატარძო ბაბ რა ვქნა ახლა მეღაც. რაღაც ის გზა არ მინდა გამოიყენო რომ მე мама და ჩემი სიტყვა გადამწყვეტი იყოს აქ ახლა გამოვალ და ვეთქვი როგორ მოდა სადახარ ვინახარ ვინ გეკითხება არა და ეს უფლება თითქოს მაქვს რომ ასეც მოიქცე თორე ნუ მე უგულეს აწყეინა მაგრამ ასე არ ვიქცე მე ყოველთვის ვეძებდი იმ გზას რომ რაზნერად ბავში თვითონ მისულიყო დასკვნებამდე როცა რაღაცა ძლიერი კომპლექტი გაქვს ბავშვთან და გადაწყვეტის გზას ვერ პოულობთ, გადადეთ ეს ამოცანა მომავლისთვის. იმ წამსვე არ ეცადოთ, ყველაფერი გადაწყვეტოთ. იმიტომ რომ გამოგვიოთ ეცეთ რა, თითქოს მე ეს კარგი ამოცანა, რომელიც შეიძლება რამე კარგი გამოსულიყო, არა, კარგი შედეგი მე მოვა, ავიღე და გადავაგდე ფანჯრიდან. ავღე და დავიყვირე, მუშტი მოუღერე, დავემუქრე, ეს ნიშნავს მე ეს ამოცანა მოიცილე თავიდან. და ბავშვს ასწრდა армиеца. შეიძლება დავაშინე. ხო? შეიძლება კიდე უფრო გავაღიზიან და ხვალ უფრო მეც გამიკეთებს. არის, მაგრამ აღზრდა армиეცი. ის რაც აღზრდის უკან დგას, ის შეიძლება შეიძინა. მე გადადე 60-დან, იმიტომ რომ გადაწყვეტის გზა არ მქონდა. დიდღას ფიქრობდი, რა მექნა მეთქი და აი, ეხლა თავაზობ გამოცანის გადაწყვეტას რა. გავაკეთე მე. გამიდე ერთი კვირა თუ ცოტა მეტი და პატა რაღაცა მაგალითებს ხსნის
მივედი და ვეკითხები ჩურჩული წნარად რა საკეთებად კიდე აი მაგალითად ხსნიო ვის უნდა მეუთხარ ის მაგალითად და მასებს მე რა თქმა ესენიო ну თმასებს უნდა მეუთხებოდი გადადის ცოტახანს რა რაღაცა მაქვს შენთან სალაპარაკო და მოიწეს ეგ ამოცნები რა გაქო აქ ვერ გეთქვი მეუთხარი გავიდეთ გარეთ წნარად ჩუმად ველაპარაკები რომ იგრძნოს რომ ეს რაღაცნაირად საიდუმლობა რაღაცა არა გადადეს ყველაფერი და ჩუმად გამოიპარეთ სახლიდან სამი ქალი ყავს დედა ბებია და და გამოიპარეთ იმ ჩუმად გავედით ქუჩაში ეს იყო ბორჯომის ქუჩა ლეხანოვი გვერდით და მიდივართ მუშტედი როგორ ქვია ახლა არ ვიცი მუშტედის ბაღისკენ მიდივართ ის ჩუყოთ ყველაზე ახლოს არის რამდენიმე წუთის სავალია და მიდივართ მიმყავს იქითკენ მარტის თვია. ამან არის ის რატომ მივდივართ. მაგრამ მივდივართ ჩუმად. მე თქვენ გითხარით რომ ბავშვს როცა ხარ ჩუმად არ იყო, რაღაცაზე ელაპარაკე. ხო? იმის რომ ყოველთვის ჩვენ რაღაცაზე ლაპარაკობდით, ფილოსოფოსობდით, რაღაცაზე განვიხილავდით, ცხოვრებას, დღევანდელ დღეს, ყველგან ამბებს, სულ როგორ დიდს ვესაუბრები, ისე ვესაუბრები ამა ჩემ შვილებსაც ვესაუბრებოდი. მაგრამ ამჯერად მივდივართ ჩუმად. რატომ მივდივართ ჩუმად? იმიტომ რომ იმ ფონზე რომ мама ოთს რაღაცაზე საუბრობს არა და ეს უჩვეულოა ეხლა და უნდა ჩაფიქრდეს რატო ხდება ეს ახლა ჩვენ რამდენი წუთი უნდა გავიაროთ მაგრამ ჩუმად ადრე არ მივდიოდით ახლა კიდე ამერ ალბათ ის ფიქრობს რა ხდება რატომ მიყვარ мамას ცოტა შეწუხებულია ბულია мама ჩემი რა უნდა იყოს ამის მიზეზი არა მე მითხრა რომ აფორია ხდეს ის თავის თავში მისი აფორიაკებულობა ამზადებს იმისათვის, რაც მე მერე მას მინდა შევთავაზო. ხო, ეს ამზადისი, ბავშვს რაღაცა რაღაცკენ და მოუწგდა, მოუწოდო, ფონი მონახეთ, რის ფონზე რა გიდა გააკეთეთ და თუ ფონი არ არის მზად, ეს თუ რაღაცას არ შეედება, ეს ვერ იმოქმედებს. უნდა შეამზადო ბავშვი უზნაბო უზნაძიებს განწყობა უნდა შეუფნა რომ იმ განწყობაზე მე რაღაცა ჩათესო ხო აი ამ განწყობას უფრო ჩემი სიჩუმით მივდივართ მე ჩაფიქრებული ვარ ისაც ძალიან მაგ ჩაფიქრებული ალბათ ფიქრობს რატო და სად შევდივართ პარკში მონახე იქ სკამი ბაღი ხალხი ცოტა მარტის თვი არის შუა დღე გადასული არის და ცხდებით იქ განმარტებით ცოტა ხანს პაუზას ვიჭერ. აზრდაში იცოდეთ დიდი მნიშვნელობა აქვს პაუზებს. აი როცა რამე შეუბნები ბავშვს სერიოზოს, ცოტა პაუზად დაიჭირე. რომ იმან ეს შეიფისოს. ამიტომ გადაყლაპოს. გაიაზროს რაღაცა, პაუზა დაიჭირეთ. ცოტა, მე კიდე ისევ პაუზა დაიჭირეთ. პაუზები აზრდის სიძლიერეს, აზრს სიძლიერეს მატებს. პაუზა უფრო ძლიერდება მისი მონოდინი რა უნდა მოხდეს ახლა რა შეა საქმე ეკითხები შენ რამდენ საღარ ახლა შენ და შენ თუ ხო იცი მეუბნება 12-სა გავხდი თებერვალში და ეს მარტია მარტის დასაწყისი მართლაც 20 როდის არის დღე ასაძი მოდი რომ არის 20-სა რომ მეც მარტია თებერვალი აღმოსოს ა თებერვალი ხო, იმ დღეს არის დაბადებული. მავიცხება, ჩემოგულ სული წოდა. ყველა დაბადების და მე დავიცხებული მაქვს ესენი წლების და ესენი ამეთქვია ისტორიკოსს ეს ამბები. 12-ს მომითხრა. ხო, 12-ს აღვნიშნე. ой რა, მე ფური ასაკიეს. 12-ს აიყო ერეკლე მეორესა აკურთხეს მეფეთ. იმ დღესვე ცხენზე შესვეს და თურქების ძნავდე გააგზავნეს. აი ეს ასაკი გახშენ მეფური ასაკი. ესო უთხარი, ამით მე შეამზადე კიდევ რა, რომ შენ ახლა ის კაცი ხარ, რომელსაც რაღაცა უკვე უნდა ეყურებოდეს. ასაკი მეფურია. ხო? მაშ მისი განწყობის სიძლიერე ავამაღლე. არა ის უკვე მაშ უფრო მეცელოდება, რა უნდა მოხდეს. მე შემეძლეს ყველაფერი უკვე მეთქვა, როცა მაგათებს ხსნიდა არ მე ვიცი რომ თვარ შეამზადებ ამას თანხმობის ფსიქოლოგი არ შეიძლება და მართვისა შეიძლება
მაგრამ მარტვისა ცუდი აღზრდაში. თანხმობისა ძლიერია ძალიან. ასე მეფური ასაკი, მეფური ასაკი. ალბათ უნდა გამიგო, რასაც ახლა მე შენ გეტყვი ამ ასაკში. ადერ ვერ გამიგებდი, ახლა კი უნდა გამიგო. დროიყო, როცა ძალიან შემიყვარდა ერთი გოგო. ძალიან შემიყვარდა უთხარი, თუ ცოლად გამოყვები, არავის არ დავაჩაგვრინებს შენს თასლებს. როგორ ფიქრო, კარგად მოიქეცი? კარგად მოიქეცი, მეთქი. მე თუ ახლა არ შევასრულებ შენ სიტყვას, მოგეწონება мама შენი? ნუ მე შენ მიყვარხარ, მაგრამ სიტყვა უნდა შეასრულო ყოველთვის. მეუბნებ. ეხლა მე არ ვიცი შენ შეყვარებული ხარ უკვე თუ არა, მაგრამ როცა გოგო შეგიყვარდება, არ მისცემეგეთ პირობას. ალბათ მივცემ, უნდა დავიცვა, ბარაო. მეუბნებ. არ ვიცი ახსოვს თუ არა რაც მოხდა. უკვე 8-9 დღეა გასული. დედა და შვილი უკვე შერიგებულები არიან, იმ დროს შერიდნენ დედა როგორ გავძლებ დედის გული რომ სულ გაბუტული იყოს და სულ გაბუსკუნებული შვილზე. არა? შეურიგდა რა თქმა უნდა, დაიწყო ყველაფერი, დედა სწრაფად იმიწყებდა ყველაფერს. მე კი ამ ამოცანებს ვინახავდი ხოლმე ორი გადასაწყვეტად. კარგი. კიო თქვა, მეც ასე ვიქნა. ხო, ჩემო ძირფას, ვიცი რატო გამოგიყვანე, დახმარება მინდა შენ. იქნება შემეშვება. რაშია საქმე? და ეს საქმე იმაშია, რომ არ ვიცი როგორ მოიქცა. იმედი ჩემ საყვარელ ქალს ეს პიროვნება. რა ვქნა, როცა ჩემი საყვარელი ქალი, ჩემოვე საყვარელმა შვილმა შეურაცხყო აცენინა და პიროვნება კი მიცემული მაქვს. როგორ მოიქცა, არ ვიცი. ახლა თქვენ და გენახათ, რატო მარტო ვინმე არ იყო რამ ყველაფერს არ იღებდა და არ იწერდა რა. ჩაუშვა თავიდან დიდხა, უკვე გაახსენდა რაც იყო. დაიხატა მთელი სურათი. мама ხმა არ მოიღო, იქ იყო ხმ. არ წაეჭუბა არაფერი. დედა ატირდა. მამას კი თუმცა მიცემული ჰქონია სიტყვა, არავის და ამ დროს დედას აგეთ მისაყვარელ ქალს ასე შეურაცხყოფა საგანები. ჩახარა თავი დიდხანზის ასე. თავჩაღუნული. მეც ვაცი, პაუზა ისე. რაღაც უნდა მოხდეს ფსიქოლოგი თუ არ მუშაობს თავი და გული ერთად. აღზრდა დაარადგება, გამიგეთ? დანარჩენი კეთილი სიტყვები, როეთო თვითონ და თავში გაჩენილი არის რაღაცა თაროები და იქ შეაწყოს ბავშვს ამ თაროებზე ამ სიტყვებს. კაი სიტყვები, მერე ქერწყოს. დამოკიდება არ აქვს ამ სიტყვებთან, ამ დარიგებებთან. გამიგეთ? არა და მე შემდეგ უთხარ, რამდენჯერ გითხარ და რამდენჯერას მითხარ იმჯერ თაროზე შემოდო. ეს ნათქვამი, მაგრამ შედეგი არ აქვს ამას ყველაფერს. მაგრამ თუ თაროზე შედებამდე აი გულში გავატარებ, ავაღელებ, ავაცრემლებ, რაღაცას გავუკეთებ, არა, ეს თაროზე ვეღარ დარჩება უკვე და მოქმედების საშუალებად იქცევა. ჩაფიქრებულია დიდხანს, მაგრამ წვალობს. და ბოლოს მოუნება დამსაჯა. რომელი რა კარგია დახსე, ეგ ყველაზე მარტივია. თუ გზობრო დანაშაული გა შენ დასაჯე შენი თავი მოუთხარი. დასაჯე, რასაც საჭირო თემთი დასაჯე შენი თავი. მაგრამ დასაჯე კი არა საქმე. აი დღემდე მე ერთი ვიყავი კაცის სახლში. ერთი ვიყავი და თქვენ ოთხი ხარ. შენ, დედა, ბებია და განარდადგა დრო რომ მე ფურასაკში შესული შვილი ისეთ კაცი იყოს ოჯახი და ორნი ვიყოთ ჩვენ. ვინ მოუნის ჩვენს ქალებს? სამი ყავს ისინი თუ არა ჩვენ, შენ და მე. დამეხმარე ამაში ბიჭო. შემეშველი ამაში, თორე მიჭერს მე ეს. მიჭერს. მაშინ და დათანხმდა. კი. რაღა მაკეთებდა. არაფერი იყავი ყურადღებით ამ ქალების მიმართ. მოუარე იმათ. მოუარე. ვინმე არ დამჩაგროს ისინი. ჩვენ ვერ დავჩაგროთ ისინი. ვეფეროთ უნდა მათ. უნდა გავანებიოთ სამი ქალი ყავს. გავანებიოთ ისინი და ჩვენ ორმა მამაკაცმა. განეგე ერთი ვიყავი. მოდი ორი გავხდეთ რა. ამის შემდეგ. კარგი მეთახმება. კარგი мама. აი მაშინ ვართმევ ხელს მაგრად. და აი ამას ველოდი შვილო. თუ ეს მართლა ესე იქნება, ჩემზე ბედნიერი мама საქართველოში არ იმის. მაგრად ვართმევ ხელს. თალებში შევყურებ ამას. იმასაც რაღაცა განცდებიებ,
ეპოფინება ალბათ მეც ალბათ ცნობილია მომადგა თვალზე არა ასე და აი ასებს ხედავთ 1-2 წუთი მე რო უბნები წავიდეთ ახლა სახში მეთქი გამოედი ერთი კაცი მედივარ თორნი სახში ზად ნადრე იედი კიდებოდა ვიღეთ ეს სამი კონა და მოუტანეთ ჩვენ სამ კონს ეს კონები იმათ არიცოდნენ და ჩვენ დავთქვით პირველ ეს იყო მამაკაცური საუბარი მას მე ასე დავარქვი მამაკაცური საუბარი საუბარი კაცი კაცთან არა მამაკაცური საუბარი სულ სხვანაირია როცა ჩვენ ერთმანეთში რაღაცა გვაქვს გაუგებრობა ჩვენ და ორნი ერთად დავსვით სადღაცას და ვილაპარაკოთ მე ჩემ მომიქრა ალალა და შენ მომიქრა ალალა იქნებ ერთი ბიზნესი წამოვიწყეთ და ერთმანეთთან მოვღალატეთ ერთმანეთს ხომ და გავარკვიოთ ან ეჭვი გვაქვს ხომ და გამარკვიოთ არა ერთმანეთს ყველაფერი უთხარით ან შევრიგდით საბოლოოდ ან და თქვით ო მაშინი გზები გაიყო და გამოვდეთ ოთახიდან ან როგორც ძმები და მეგობრები ან როგორც საგზას მიმეოვნებ ნუ არ ამტრები მაგრამ აღარც ყო ისინი ვინც ვიყავით ეს არის კაცური საუბარი ქალებს არ შეუძლიათ ეგეთი საუბარი შეაყენონ შვილებთან შეუძლიათ აი როგორც ნუ დობილებთან ისაუბროთ არა დობილეთ მაგრამ დობილთან საუბარი ცოტა სხვანაირია საერთოდ გირჩევთ ქალებს რომ როცა ერთად შეიგრებებთ მესამეზე არ ილაპარაკოთ მესამე დობილზე თუ ვიღაცა ქალზე არაფერი არ ათქვათ ის ცუდია კარგია როგორ იქცევა როგორ არ იქცევა ეს ჭორაობა უკვე და ჭორობა ღირსეული საქმე არ არის არასდროს ჭორობაში ხატება ძალიან უგვანო ხატები ჩვენს ასოს ამახინჯეთ ჩვენსავე თავში რაღაცნაირ უმსგავსო გამონათქვამებს ღრით და სხვა მანაგვიანებ თავს ჭორობის დროს ჩვენი შინაგანი სამყარო ნაგვიანდება არ გაჭოროთ არავინ არა განსაჯო და განჟილი არ იქნებიო ხომ აი ეს ქალები თუ ეს დებილთან საუბარიც ასე თქვენ რომ შენ და მე ერთად ცხოვრობ როგორ ვიცხოვრობ როგორ შევეშოთ ერთმანეთს ან მესამეს როგორ შევეშოთ იყოს ამაზე ლაპარაკი მაგრამ არა იმაზე რომ ჩვენ როგორი კარგები ვართ და ჩვენს პოზე რანარი ცოდები არიან აი ის ასე ცხოვრობ და იმას ხმართან შე რამოუვიდა და რადგინდათ ეს იმას თავში უბედურება აქვს და ანებეთ თავი კაცო იმიტომ რომ ჩვენი აზრები მოქმედებს აზრებს მატერიალიზაციის ძალა აქვს ცუდი თქვი ადამიანზე ცუდი დაემართება კარგი თქვი კარგი დაემართება გაუგზავნე კარგი მტერსაც გაუგზავნე კარგი რატო გითხრა ქისტემ თქვენი მტრები გიყვარდეთო მტერი რო გიყვარება ამით შენს თავს რაღაცა მაღლა ეცები ცისკენ ეცები შენ და შენ თუ მაღლდები ტრისო შეიძლება ეს არც ასე და არც ისე ვერც გაიგო რომ მიყვარს ის არა მაგრამ მე ჩემი თავი რა სიმავნეზე დავაყენე როცა მტერს მიუტევე და არ გავიხადე ის მტრად და გავიხადე მასალებლად მისგან რაღაცა ვისწავლე აი ასე მამაკაცური საუბარი ხო ვისაც კრავთ ბავშვი 9 წინა და ზე ეს საუბარი არ შეიძლება გამოიყენოთ კვირაში ერთხელ ეს შეიძლება თელ ასაკში ორჯერ სამჯერ გამოიყენოთ მეტი არა იმიტომ რომ ესეთი ძლიერი მეთოდია თომას აი ასე როგორც აგიწერთ ასე გამოიყენებთ რომ ბავშვი ცხოვრება მთლიანად შემოტრიალდება ამიტომ ის სულ სხვა ხდება აი ეს არის აფეთქება სულისა აქ არა აი ნელ-ნელა აღზარდო ნელ-ნელა არა ასეთი მომენტ ძურს ბავშვი უკვე წეღან ეგეთი იყო ეხლა ეგეთი ხდება ესეთი ძლიერი გავლენა აქვს ამას ხო ისე როგორც თქვათ ну что мы рагаца симартле гитхра ჩვენა და ჩვენს კედაზე მიგვაკედა და მიგვანა და ну რაღაცა სხვანაირობი უნდა გავხდეთ ვიცლებით მართალია აი ესეთი სიძლიერის მეთოდი არის ეს მამაკაცური საუბარი საუბარი როგორც კაცი კაცთან როგორც ეს საუბარი წინასარი ფონით შემზადებით განწყობით ჩაკეტილ ვითარებაში ну ბაღში წახვალ თუ სხვაგან წახოთ არ ვიცი მე საწახოთ და უცნობი კი არ არის მუშტეჩი აროთ სხვა რაღაცა კუთხეს მონახავს სასაუბროდ მაგრამ ეს უნდა იყოს ასეთი გულწრფელი გულახდილი და თანაბარ უფლებიანი საუბარი როგორც თანასწორი თანასწორთან მე რა მოთხო ეს შვილს შემეშვედე შვილ ცოდო არ მე მარტო არ მე თქვენამდე ნიხარ ქალები ყვანან ჩვენ
პირობას ვაძებთ მათ. აი ეს თოვნა შევთავაზე. სხვა ხომ არაფერი არ დავემოკრი არაფერი. არ არის დრო, მე ფურასაკში ხარ. ხო? იქნება შენ შეზე ცხელზე და პოლკე გაიყოლო არმია საბრძოლოდ რატომაც არა. არა, აი შენი ფრონტია ხარი გახსნილი ახლა. ქალები ყვანან. დაიესვამეთ ეს მეთოდი. ვისაც ჯერ ბახში პატარა ყავთ, გამოგადგებათ ეს ძალიან. ორჯერ, სამჯერ თელ მი ბავშვის აზრის პროცესში. ხო? თუ გოგოთან ესაუბარი არ გამო, мама თავის ქალიშთან საუბარს ვერ გამართავს. მაგრამ თქვენ შეგიძლია გაუმართოთ ესაუბარ თქვენს ქალიშს, აი უთხრა, შეიძლება რაღაცა მაქვს საუბარი, აქ სახში ვერ წავიდეთ და კაფეში დავსხედეთ. შეუკვეთეთ მისთვის ნაყინი თქვენთვის რაღაცა. კუთხეში დასხედით, წნარ კუთხეში, არა? და ჩურჩული დაუწო საუბარ ხანს, რემით უნდა ელაპარაკო შვილს. გრძნობით, გრძნობები როცა გაწება, აღზრდას ძალა ემატება. თუ მარტო სიტყვებია და გულთან არ არის კავშირში, აღზრდის ძალა სუსტია. გამიგეთ? აი აღზრდა ეგეთია, აი აგურს ვაგურს ქვას რო ქვაზე დადებ და საშენებ, ხო უნდა ცემენტი დააყვან, კირი უნდა ჩადო იქა. გრძნობები ეს კირია. ის არის რომ ამაგრებს აღზრდას. გამიგეთ? თუ განცდა არ არის, რაც არ უნდა კეთილი სიტყვა უთხრა, ეგ არის შეკუწწებული კედელი, რომელიც ხვაზე უნდა ჩამოინგრეს. იმიტომ რომ არაფერმა შეაცენენ და ისე გამიგეთ? აი განცდების დონეზე უნდა მიდიოდეს და რაც მეტია განცდა, აი თანხმობის პირობში გამოწეული, მით უფრო ძლიერი იქნება შედეგიც. თქვენ იმაში გაიყოლეთ გოგონა სადმე, შეიძლება ვაჟიც გაიყოლო. არა, მაგრამ მამაკაცო საუბარს ვერ გაუმართა. შეიძლება უბრალოდ სთხო, რომ დედა ვარ. აი ეგეთი სუსტი ვარ, რა ხნა არ ვიცი მე. არ შემიძლია გიყვი, რა შემიძლია გეჩხუბი, ისე მიყარხარ, რომ ენა მეგდება შენთან. ეს ხაზის ბავშვი უთხრა 12-ას, 15-ას. რა შემიძლია? არა და გულზე ამდენი რაღაცა მაწევს კაცო. შფოთა ამის გამო, ან დამამშვიდე. რომ ეს ასე არ არის. ან და შეცვალე ვითარება რომ ეს ისე იყოს როგორც უკეთესია. Ну, мирчи, равно, როგორი деда გინდა შენ? მითხარ იმისთან და გავხდი. მითხარ, როგორი деда გინდა შენ? არა, რა არ მოგწოს ჩემში? მე იმას ეხლავე მოიცილებ. ეხლავე. ბავშვები ხშირად ჩივა ხმე, деда გიყურიან ჩემო. არა? თეთოს ბავშვი деда იქნება ესეთი რატო ხარ? ასეთი რატო ხარ? ეს რად გინდა деда? რაც მოკონტროლებს ესე გაუთაებლად. გეტყვის. ხო? უთხარ შენო, კარგი, გავიგე მე ესე. აი ნახე მე რას ვიზამ ამის შემდეგ. მაგრამ სამაცნოც მეჩვენა შენ. ხო, ეს საუბარი შეიძლება შეაგნო თქვენ ბავშვთან. Ну, ასაკი მუნახეთ, ხუთი შვილის ბავშვთან ეს საუბრები არ გამოვა. მაგრამ 9 წელი და ზემოთ ესე საუბრები გამოდის. ეს მამაკაცური საუბარი შეიძლება გაუმართოს მამამ არა მარტო 9 და 12 წლის ბავშვს. გახდა უკვე დიდი, 30-ის არის უკვე შვილი, 35-ის არის. დედა შეუძლია წერილი მიწაროს ისე როგორც მე გითხარი თქვენ არა? ასეთი ამ წერილზე იყოს თქვენი ცრემლის დავარდნილი, აი ცრემლი. რომ დაახედას ისა იწუბე დედას უტირი ამას რომ წერდაო. გამიგე? იმიტომ ისე გვინდებით. ეს ცემენტია, ესაა რომ აზრდას იწევს და რა სიტყვები. არა წერილი თვითონ, არამედ განცდები რაც ამ წერილშია ჩადებული. არა? და ასევე შვილს ა წერილთან დაუწაღოს მამამ, აი წაიყვანოს სადღაცას, გაელაპარაკოს, უთხრას გულახდილ და რააც უხებს, რააც უხებს ამ უკვე 30 წლის შვილთან ურთიერთობაში, რა რა უნდა მისგან რასელოდებოდა და რა არ გამოდის და სხვა ამგვარი, ნუ რაც აწუხებს ის უთხრას. უწფლად უთხრას და შულმაც უპასუხოს. იმ იმასაც აქვს სიმართლე. ხომ თავისი და გამიფანტავს რაღაცას. არა? ეს მამაკაცი კიდევ ერთი მეთოდი. იყო თქვენთვის ალბათ ცნობილი კარგად ფსიქოლოგი შოთა ნადირაშვილი. იშვიათი ფსიქოლოგი. ძალიან მიყვარდა, მეგობრობდი ჩვენ დედათ, ნუ ერთი ასაკისანი ვიყავით ორივენი, ერთ შენობაში მუშაობდით ფსიქოლოგის ინსტიტუტში, მე პედაგოგის ინსტიტუტში. და ერთად შეხვედრა შევჩილებდით ხოლმე ჩვენი შვილების შესახებ. მე ჩვენს ბიჭზე ვჩიოდი, კაცო აი ესე არ გავსიშოთ რა სიმეჩო ფსიქოლოგიურად. ის კიდე მომადგებოდა მე და აი ჩემი დიტო და ასე იქცევდა ისე იქცევდა რა ხნა არ ვიცი. ხო?
ბოლო შეთავაზე მე იმას ეგის შენი შვილები ჩვენ არ გვიცნობენ ისინი უკვე 15 წლიანი არიან 17 წლიანი არ გვიცნობენ ჩვენ მამებს გვიცნობენ ის რამდენადაც ხედავენ და ჩვენი ნამდვილ ცხოვრება არ ჩა მოდი ეს ცხოვრება გავაცნოთ მეთქი როგორ რო მკითხოთ აი როგორ კაცო ჩვენ ხშირად მივიდართ ერთმანეთთან ერთად რესტორანში იქ ვახშმოდ და მე სახში ვბრუნდებით ხო მოდი ჩვენი შვილების დავისხათ გვერდით ჩვენი ბიჭები გავაკეთეთ ასე ერთხელ წავიყვანეთ. Ну, საუბროთ იქა, კი არა ლოტოთ, კი არა, უბრალოდ საუბროთ და საქმეებს განვიხილავთ. ეს ბავშვები მონაწილეობენ, თარიანსაც ამობენ. არა, როგორ თანასოფელია უფლებიანები. ვაჩვენოთ მაგითასაც იმის კულტურას. ხო, ჭამის კულტურასაც კი ვაჩვენებ. ყველაფერს ჩვენ ჩვენასაც შევთავდით, რა უნდა გვექნა იქ. ასე გავაკეთეთ 25 ხუთჯერ. აგერ პატაკ არ დაკითხეთ მე. რამე იმოქმედა ამ შეხვედრა თუ არა მაგრამ ესა და დიტორომ ეხლა დიდი მოგობრები არან მაგაზე ორი სტუაც არ ითქმის ისეთ ურთიერთობას და იქეთ თვითონ მაგაზე და დაიგი ამბობთ არა ესაც მეთოდი შეთავდე დიდი მოგობართან ხო და წაიყვანეთ თქვენი შვილები და ასხედით უბრალოდ არ უნდა გამართოთ დიდი კამპანია რაც ბევრია მით უფრო აზრ და აი ესეთ გაიფანტება გამიგეთ და ვერ შედედება ბავშვი ამიტომ აი ასე წნარ ვითარებაში ორი мама ორი შვილი ხო ორი დედა ორი ქალიშვილი სადაც ურჩენებთ ქალობას ქალის მეტყველებას ქალის კულტურას თავდაჭერას ყველაფერს რაც კი გვინდა რომ ჩვენ ბავშვში აღიზარდოს და აი ეს ინტიმური ვითარება უკვე იწევს გრძნობებს. უფრო მეტი დაკვირვებული ხდები, უფრო მეტად გახსნილი ხდები, გამიგეთ? და იმას, რასაც ამბობ და რასაც განიცდი, რასაც ითხას ნახავ გულში, ეს ცვლის ცხოვრებას. აი ესეთი მეთოდი გამოგადგენთ ალბათ და აი ეს შეხვედრებიც მამებისა 2-3, ორი მამისა არც სახმის. ორი მამისა და ორი შვილი. კონდა ასეთი ეს მეთოდი იმათვის, ვისაც ბავშვები პატარები ყავთ. თქვათ 2 წლისა, 3 წლისა უნდა გახდეს. Ну, მე-4 წლის აღები არის. არა, ყავთ ასეთი შვილები. აი, რამდენი ყოფილხართ, მადლობთ. აბა ახლა უყურეთ ამ მეთოდს. საერთოდ აზრდა რომანტიკის გარეშე წარმოუდგენელია. ამის გარეშე აზრდა გამოფიტულია. რა არის რომანტიკა? რომანტიკა არის შეტევა. რომანტიკა არის სოციალური სიყვარული, რომანტიკა არის გაბედულება. ხანდახან რაღაცნაირი უგულური ქსავაც კი. არა, რომანტიკოსი ხარ, ჯერა რაღაცა ისტრაფი, გეუბნები ორმოა. ნუ მიდიხარ იქით. არა, მიდიხარ და გადაახტები კიდე ორმოს. რომანტიკოსი გადაახტება. ორმ ნაპრალებსა და ორმებს გამიგე და არა რომანტიკოსი ფილოსოფოს დაიცოს, აქ კაც მოიცა. არა, არა, რომანტიკოსი მორბის და მიქრის. გამიგეთ? საერთოდ ქვეყანას რომანტიკოსები აშენებენ. თუ არა ყოს, თქვა თავრობაში რომანტიკოსები არ ელოდოთ არაფერს იკეთებს. გამიგეთ? არა, მაგრამ თუ რომანტიკოსია. არა? ის ბევრს იკეთებს მოუტანს ხალხსაც და რა თავის თავსაც რა თქმა უნდა შეგვიყარდება ეს ნუ დავანებოთ ხელმძღვანელებს თავი. ჩვენ ამას ვიხედავთ. აზრა რომანტიკის გარეშე აი ამ გაბედულობისა, სიხარულის გარეშე, მომავლის სიყვარულის გარეშე. გიყვარდეთ მომავალი. არა წარსულ, წარსულს პატივიცეთ, მომავალს თვალებში შეხურო და გიყვარდეს. იმიტომ რომ ადამიანი მომავლის ცხოვრობს, ჩვენ არ ვცხოვრობთ წარსულისათვის. ისტორიკოსებიც კი არა ცხოვრობენ წარსულისათვის, წარსულიდან გაკვეთილები გამოაქვთ ხვალდელი დღისთვის. რა თქმა მე ვინ იყო პირო საუკუნეში ან იმის შიგ საქართველოს მეფეთო ვიღაცა ესენი კი არ გქენდება მე მე შეიძლება დღეს როგორ მიცხოვრე იმად გამოცდილებაზე მეტი არაფერი არა აი ასე შეხედეთ ცხოვრებასა და მომავალსაც ამრიგად მეთოდი და რომანტიკა მოსკოვიდან ჩამოვიდა ჩამოვიტანე ერთი ყუთი რომელშიც 4 თოჯინა იცა მალვინა ბურატინო არტემონი და პიერო ოთხი მშვენიერი გერმანული თოჯინა. ჩემი ბიჭი 2 წელი საერთოდ. ჩაცამოდი ღამით
ერთი სული მაქვს როდის ვაჩვენებ ამას ჩემს ბიჭს, რომ ხეზე უნდა ჩამოიცოტანოს და ათამაშებ ამას. ბუშეთში მყავს ეს ბურგად, მე რო თვითონ ჩამოხვდი გაჩვენებ იქა და მოგე უკვე დიდგოს დაბერდა, მაგრამ მაინც ელოდება ახალ შვილი შვილი შვილს. რომ მასაც წაეშვებს. დილითადე ამდეკით ხედავ ბებია პაჩოს პაადას დასვა მაღალ სკამზე, ხელში ფაფის ჯამი უჭერას ფაფით და იყოს ამოკა პაჭი სენდრიუსი მყავდა და ამიტომ ბორისლა დილაპა პაჭი კადგო როჭი პაჭი კადგო იყოს სამადოდი ჭი დუ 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 და ამიტომ სამათვითნაირ შეფრინდა პირში. ხო, ესაც ამ ბებიას ასეთი რომანტიკით აღებს პირს, ან არ აღებს პირს, არ უნდა რომელ ბავშვს უყვარს ფაფა. იშიათო თუ ბავშვი ფაფისთვის გიზნებოდეს, მართალია. ხო და ესაც არ უნდა ხელებს იქნებს, არ უნდა საერთოდ ბავშვს ძალით არ აჭამოთ ჩემო ძირფასო. და არც იწუნდოთ, რომ უჭმელი ბავშვი მყავს. არ არსებობს უჭმელი ბავშვი, როგორც არ არსებობს უჭმელი ძაღლი, უჭმელი კატა, ისინი ჭამენ იმდას, რამდენიც უნდა და კარგად არიან. ჩვენ გვიგდა ჭამონ მეტი და შეგვიძლია გამოგვიდეს, მუცლები ეზრდებათ, ან რაღაცა სხვა ემართებათ, მე რას პრო თავის ბუნებრივ წონას გადააჭერებს ადამიანი, მე თუ არ ისხდება მისთვის. მართლა ამიტომ ბუნება მიიცის რა და რამდენი უნდა ჭამოთ და სადო უნდა გავჭერდეთ და ჩვენ ხელოვნურად უკვე პატარა ბავშვს ვაჩვენთ ღორმოცენობას. კიდე და თან დადეთ არ ჩემი შვილი არაჭამს და აი ამაზე ჩილიან ბევრი დედები. არაჭამს უჭმენი, არაჭამს არაჭამს, იმდენ ჭამს რამეც უნდა. დაანებ რაკარი. გითხრა აღარ მინდა, მას აღარ უნდა. მოეშო. ბატონო სულ აჭამს და ნუ ჭამს სულ. ერთი ჭამს. ნუ ახლა იქაც დააკვირდით, გამიგეთ? მე ექიმი არ ვარ. დააკვირდით როგორ და რა შეესთავაზოთ და რა სიტყვებით, რომ ზომიერება იყოს დაცული, იმიტომ რომ ესაც არ ვარ რა თქმა უნდა. ეს შეიძლება ათოფირების ნიშანია. ამრიგად ვაგრძელებ ჩემს საუბრებს, აჭმევს ასე იმას ეს ტრადიციული წარმოდინას, რომ ბავშვი უნდა ჭამოს, რაც ბევრს ჭამს უფრო და მუსკულები გაეზრდება და ბაყაყი იქნება და ჰერკულესი გახდება და აი ეს მითები რომ ვაჭამოთ რამინერად ბავშვს. მე ახლა გამოდიარ მეორე თახნა, უნდა ეს ურჩენო. ბურატინო. მაგრამ ხედავ ბავშვი არ აჭამს. რაღაცა მიბიჭგა და შევძერი მაგიდის ქვეშ. ის რომ ვერ დამინახა მან. ეს შუბობს, არ უნდა ჭამა. ბებია, ნუ ასე თუ ისე აძალებს ამ ჭამას და ამ ხელების ქნევაში ერთი მარჯვენა ხელი ფაფაში მოუხდა, ფაფა ცხელი იყო და აღრიალდა. დაეწვა ამიტომ ხელი. რა ღრიალებს. და ამ პირის შეომარი მაგიდის ბოლო კუთხიდან ამოძრა ბურატინო. ბიჭო რა ხდება? დაჭრა თვალი, მე პირის რა აღარ არის. უყურ, ორი წლის ბავშვია. დაგდება. დაგეთიჩ. მე ბურატინო ქვიანში. ბები უკვე მიხვდა რომ სიძე ეგეთი ხავს რა. და დაგეული არ არის. შენთან მოვიდა უპასუხო. ნუ მიპასუხე პატა. ეს ბურატინო მიიწევს ნელელა მაგიდის გასწრი მისკენ თან ლაპარაკება რაღაცეს. მე ბურატინოა მე შენ მიყვარ ხარ და და ამ დროს შეაძრა ბეჭებზე დაც უკინდა. ეს უყურებს ბურატინო აგერეთერება კურს უწევს თმებს უკაჩავს. მოეწონა ძალიან ბურატინოს საუბარი. ხელებიც გაიწმინდა, გაიწვა ბურატინოს ხელინა ჩამოართვას. მერე ისაც უამბო დედა და მამას რა ქვია და დედას რა ქვია და სხვა ამგვარ და თვითონ ვინ არის და რა საქმეა. ეს ყველაფერი ბურატინო ეკითხება და ეს უამბობს. ბურატინო კიდევ ეფერება ხან თავზე ხან. მერე ბურატინომ დაამთავრა თავის საქმე და მე კიდე მოვალ შენთან, თუ დამიწერ კიდე მოვალ, აბა შენები ჩამოვარდა ხელი და წავიდა. ეს უყურეს უმ როცა ბურატინო დაიმალოს, ბურატინო არ წახვიდა ეძახის. მაშინ მივხვდი რა აღზრდი ძალა ჰქონდა ამას. არ წახვიდა და როცა დაიმალა ბურატინომ, მეორე თატირდა ბურატინო მინდაო, ბურატინო წავიდაო. ფაფა ვიღას ახსოვს კაცო, ფაფა სიდერიც მიხვდა რომ დაანებია ფაფასთან, ფაფაზე უარესი შედეგი ახლა. ხო? ბურატინო მოდიოდა მასთან ყოველთვის. განსაკუთრებით საღამოებით მოდიოდა. როგორ მოდიოდა? აი მას ესეთი საწოლი აქვს, დაბალია და მე იმ საწოლის ქვეშ ვძვრები. წინასწარ ახლა დედამ მომიყვა შვილი.
პროფესორი ვარ, დოქტორი ვარ, საწოლის ქვეშ ავძვრები. სერიოზულია სა? და ეს არის თუ აღზრდა გინდა ბავშვისა. ყველაფერს გამონახავდნენ, ყველაფერს უნდა გამონახო. ეს თავის დამცირება იყო ჩემი? არა. ისწობა საწოლში, იმიტომ ბურატინო უნდა მოვიდეს. დაბროს დადგება რა წუთი, ბურატინო ამოძრება, შეუძრება ამ საწოლში და ეჩურჩულება ზღაპარს. ელაპარი სიამონებას იდა. სიამონებ ხთან, სიამონებაც ხო გრძნობებია. ამ გრძნობებთან ერთად იწოვს ხატებს. რასეუბნო ბურატინო? უამბობ ზღაპარს. როგორ იყო ერთი ვიღაცა ბიჭი, რომელსაც ერქვა პატა. მე ეკითხება პატა, ამის შენახო თუ არა, როგორ გადაარჩინა მან ვიღაცა, მე ვიღაცა, მე იმას დაეხმარა, მაგრამ მე დასეგრე ეპყრობა და სხვაგვარი დაასრომეთ ჯერ არ ახალს უნდა გაჩნდეს მალე. მაგრამ ხო, აი ამ რაღაცებს და ნელა ხაჭიძრა ხმაც გამოიმუშავე. არ წახვიდე მომინება. აი კარგი შეტანიკნელი ცოტა ხანს ჩაიხუდებს ამ ბიროატინოს და მეც ვარ გატრონული ქვეშ. საწოლის ქვეშ არა. ჩემო ძირფასი რომანტიკა უნდა აზრდეს. აზრდესთვის თუ მართლა გინდა შვილი გაზარდო, არაფერი არ უნდა ითაკინო. არც მაგედის ქვეშ ძრომა, არც რა ვიცი სხვა რაღაცა კიდე დაჭირდება ალბათ და არაფერი არ უნდა ითაკინო. არაფერი. იმას შეეძინება. ბურატინო გამოუძრება ხელი და ისევ თავის კოლოფში ჩაძრება ისა და გაიუძებს რა, მაგრამ ხო ჩარჩა ხატები. რო ვიღაცა პატა, გმირია, ამას აკეთებს, იმას აკეთებს. გაზარდეთ თქვენი შვილები გმირებად. გმირად გაზარდეს შვილი, გმირად. არა მორჩილ ვიღაცა მონად, უნდა იყოს გაბედული. ვისაც შიშები აქვს ცხოვრებაში სამინარის მაგრად, შეიძლება ორი წერ გადადგას. შეშნებული ადამიანი, აი ასე დადის, აი იქნება რამე მოხდე. მაგრამ ვისაც რომანტიკა და შიში არა, ესენი აბიჭო და კიდე სიმარჯვეს ის. ვინიმარჯვებს ბიზნესში? გაბედული კაცი მეცნიერებაში, გაბედული კაცი, როცა იმას აკეთებ, რასაც ყველა მოს არ გამოგივა, აი აკეთებ და გამოდის. ეს თუ არ მიანჯეს ინტენცია, ეს მოძრაობის ეს გზა, მაშინ ბავშვი მომავალში თავის აღზრდას ვერ გაუძღვება. აი ესეთი ცხოვრება ჯობია ათაჟერ, ვიდრე იმისი ლოდინით, როდის მოკვდები და როდის გამასვენებინ, არა ეს ჯობია. აი მას ასეთი ბურატინო არა ყავთ რამე თოჯინა, ყავთ ორი წლის ბავშვი. არ უნდა დაგინახო სოღოთ, არ უნდა გიცნო შენ. არა, გავიდა ხანი და ამან ააკოტა მთელი სახლი, უკვე ორი წელიწადია ბურატინო, უკვე 4 წელიწადია, იცის რომ ბურატინო არ არის. იცის, რომ ეს რაღაცა თოჯინა უკვე მიხვდა ამას, მაგრამ მაინც ამოდება იმ ბურატინოს. გამიგეთ ესაც აი ბავშვს ვაათ ალბათ მე გეტყვით. ორი ცხოვრება აქვს საერთოდ. ერთი ცხოვრება წარმოსახვაშია. იმავე წარმოსახვაში ამ ცხოვრებითაც ცხოვრობს. აი ცხენ ჯოხზე დაჯდება და დადის ოთახებში, ცხენია უიტყვის. ხო, წარმოსახული ცხენია. გააჩნდა კითხვა, ბავშვო, ეს ცხენი კი არ არის ჯოხია. რა ეს? ხო, ჯოხიაო გეტყვის, მაგრამ ვიტომ ცხენიაო? ისევ გაიქცევა. არა, რას ნიშნავს ეს? იმას ჩვენ არ ავგავს, ჩვენ წეს ორმაგი ცხოვრება გქონდეს, იცით რა ბედნიერება იქნებოდა? შემსუბუქ მოქნებოდა ეს რეალური ცხოვრებაც, აი ეს რაც ხანდახან გვიჭირს, არა სამუშაოზე მიდიხარ, ფიქინან ბრონდები, მეზობელი ეგეთი ყავს, რაღაცა გაწხებს. არა უშენ შენ კაი მეზობელი ხარ. ნუ შენ ზარ მეთქვია მე მეზობელი. უშენ ჩემი საყურელი მეზობელია. მაშ, აი ასეთი ბურატინო. ხანდახან არის, როცა შენი სიტყვა დედისა თუ მამისა, როცა პირდაპირ უბნები, ბავშვი არ აჭერს, შუა მავალი გინდა. ზოგჯერ როცა თქვათ, ბავშვი უფრო წამოიზრდება რა და ხვდები რომ შენი გავლენა კი იგი უყარხარ ბავშვს, რომ არა, აი მეზობელსაც თხოვილა, იქნება შენ უთხრა ჩემშვის ესა რაო. ან მასებს თხო რომ ჩემშვის ასე მოეკეთს, იქნება ეგრე უთხრა რომ რაღაცა შეიცვალოს, არა? ან იქ სადაც სპორტზე დადის ბავშვი, სპორტის ოსტატს ეტყვი, იქნება ჩემი ბიჭი რომ თქვენ უთხრათ რომ ეს არ გააკეთოს, თორე ჩემგან არ აღებულობს. უყარ, მაგრამ სხვისგან უნდა ეს გაიქოს. შემცვლელი გვინდა ჩვენ, აღ შუამავალი გვინდა აღზრდაში. მონახეთ ეგეთი შუამავლები. და მათ შორის აი თოჯინდას გამოდგება შუამავლად. რომანტიკა გვინდა აღზრდაში. აი ესეთები იყავით ჩემო ძმებო. სიცხოვრებას უფრო ლაღად გაივლით.
ლამაზად გაივლე ცხოვრებას, ისედაც ბევრია საწუხარ, თუ იმას გადავყვებით, არა, ფეხებში სულ ბორჯიკობას დავიწყებთ ცხოვრებაში და რადგან ეს ბორჯიკობა, ისედაც რამდენიმე რაღაცა ვაფერხავს, ხო ხედავთ, არა, ძალიანად გავიჩინოთ ეს საბორჯიკო. ხო? რომანტიკა. გაჩნდა ბურატინო უკვე თავისთავად ამოჭამა მე, მან იპოვა ეს ბურატინო, ატირდა კიდეს ბურატინოსთან თამაში არულა და мама მე დედამ წაუკითხა ზაპარი ბურატინოს შესახებ და ამით დამთავრდა ეს ბურატინოს ცხოვრება. მაგრამ ბურატინო გეუბნებით დღესაც იმან მე გაზარდა ქალიშვილი ჩემი, იმან მე გაზარდა ჩემი პირველი შვილიშვილი ნინცა რომელიც აღარ, იმან მე გაზარდა ჩემი პირველი შვილიშვილი შვილი თამუსი რომელიც ალბათ მოვადგეს აქ არა ბურატინომ ის ახლა ელოდება ახალ შვილიშვილი შვილს. და ასე ბუშეთში ისნებს პატარა კოლაფში. ხო? აი ახლა რას მოგიყევით მე თქვენ? ეს ზღაპარია თუ თქვენი ცხოვრებისათვის რეალური ამბავია? გამოიყენეთ ეს. თქვენს გაიხარებთ. ცხოვრება შეგეცვლებათ. და როგორ შეიძლება ბავში ამას თავად დაინახათ. მაგრამ ბავშვებში გაჩნდა უკვე სხვა შუამავალი. ეს შუამავალი იყო კარსონი. როგორ მოვიდა ეს კარსონი? აი როგორ მოვიდა. ესაც გამოგადგება თქვენა ძალიან ფიქრო. აი როგორ მოვიდა კარსონი. საერთოდ კარსონი ბავშვი გაგებული ქონდა. ის უკვე პირველ კლასელია. მისი დავალება იყო ის, რომ ჩასულიყო პირველ სართულზე, გაეხსნა საპოსტო ყუთი და მოედანა წერილები მეორე სართულზე სახლში. გასაღები მას ებარა და ყოველდღე დამოედანა ეს დაეწყო ჩემს მაგიდაზე წერილები გადაეხარისებინა და ასე. ამას აკეთებდა ძალიან კარგად, უკვე 5 წლის ასაკიდან. მაგრამ აი ერთხელ სულ ჩავიდა და მოიტანა ეს წერილები, გზას ათვალიერებს კიდევს და თან ხედავს, ბუ ერთი ლამაზი ასეთი კონვერტია. რა მიიპრო, მისი ყურადღება რა არის? ბათას საიდუმლოდ კარსონისაგან. გასწერდა. ეს კონვერტი გადამალა, ყველაფერი მომწამე და დამიწურო საჭიროებს ისო შეძლა მაგიდის ქვეშ. უნე პატა რა გინდა მანდა კაცო გამოდი. ეხლა ეხლა. ნუ მე უკვე ვიცი რაც უნდა იმას იქ. არა უტყდები. იმანეს წერილი გაშალა და რა იყო იმ წერილში? მე დავწერი არა ის წერილი. მართლა კარსონი ხوار გამოაგზანიდა. რა იყო იქა და უბრალოდ იყო მე ეგეთი კაბიჩი ვარ, ასეთი მოტორიანი, შეიძლება მოფნო ხომ მეაგერაკა შეცა ხედა ეზოში როგორ ველოსიპედი დაარბიხარ, ძალიან მიყარხარ, ყველა მომწო ხარ ისე როგორც ყველა და შენც ასეთი ბიჭი ხარ და შეახვასა და მერეს თხოვს. იქნება ესად ეს გამომიგზანდა ესეთი წიგნი ან ესეთი რაღაცა წერილი ან ესეთი მაგალითად მომიხსნა თორე სკოლაში აგერ ორიენტებს მიწერენ და რა ქნა არ მიცი. არა? ასეთი წერილები მოძდეს ერთი, მეორე, მესამე, მეოთხე. ხან დღე გამოშვით, ხან კვირაში ერთხელ, ხან დღეში ორჯერ მოვა ასე წერილი არა? გააჩნია, რასაც ხედავდი და საჭიროება მოითხოვდა მას, ვაკეთებდი, მაგრამ ის ყოველთვის შეძრებოდა სადღაცას, ან მაგიდის ქვეშ, ან კარების უკან დაიმალებოდა, ან სადღაც ჩაიკეტებოდა და ის თვითონ დამეს რომ ჩვენ არ აკცოდოდა. და ასევე ინახავდა. კარსონმა დაუთხა ადგილი, სადმა დაეწერა, დაედო თავისი პასუხები. ამ პასუხს მე მინდა რომ ბავშვს წერილი მეტყოლება განუვითარდეს, არა? თანამშრომლობითი ურთიერთობა განუვითარდეს. როგორ გავაკეთო ესა? და აი თავისით გამოდის და წერილს გაბოლოდ უპასუხებს წერილს. მართ თანამშრომლობა, მართ წერილი მეტყოლებაც ვითარდება. რაღაცა უნდა მიეწერო პირმა კლასელმა. არა? და აი ასე. მე არ ვიცი რამდენი წერილი გვაქვს შენახული. ალბათ 60-ზე მეტი, რომელიც მიიღო და რომელიც გაუგზავნა თვითონ. ასე მოდიოდა კარსონი. ერთხელ ბიჭი დაგვეკარგა. ჩვენ სახლში არ იყავდა, ბებიამ დაგვირკა რომ პაჭი პრაბა ვიზახის ბებია ვის რა ფიხაჯე პატო პაჭი ნახაზო მიგვრა სახში და გზაზე დაგომში და მეზობელ რა არა ვიპოვეთ პატა სად იყო პატა აი სახურავზე იყო 4 საათიანი სახლი ჰქონდა და სახურავზე ამჯროდა აღარ გამოკითხეთ რატომ აძღვი ჩვენ ხო ვიცით რატომ ასავიდა აი იმიტომ რომ კარსონი არა და უკვე მესამე კლასია რაღაც რო კარსონი ზერნა ხო ის რომ კარსონი პროპედიანი კაცი არ არსებობს მას რატო მიდიხარ იქ აი ბავშვია დიდი რომანტიკოსი და არახობი მისე რომანტიკოსობას აღზრდაში ვერ გაუკეთ მისი რომანტიკოსობა მისი თავისუფლება მისი განვითარება მისი დიდობა აი რატომ არის რომანტიკოსი გახდები რა ცოტაზე გახდები აი თქვა 1 კილომეტრზე გახდები ერთ წელიწადი გახდები და მე აღარ უნდა გაყოლა იმას ეყოფა უკვე
თანდარ მე სხვაგზე თვითონ გაიგებს რა. აი ასე გამოგარგებად ესე გოდი. ამას დრო უნდა შემოჯერფასებო. რას იზამ ბავშვი? ბავშვი დროში იზრდება, თუ დრო არ აგაქვთ. მაშინ არ გააჩნოთ ბავშვი მომავალში. დრო არ გექნებათ? ნერვები არ გეყოფათ? არ გააჩნოთ ბავშვი გას. რათო ხმობ სულს, რომელსაც ვერ მოული მერე და არ მისცემ რისაც ის აქ მოვიდა. იმ გზას არ მისცემ, ხომ არ თალია? აი ასე მოუფთხილდეთ ბავშვებს, უნდა გააჩნოთ ბოდიში ამის გამო, მაგრამ ეს პირობაც უნდა დაუთქვათ მათ. აი ასე ბურატინო და ასე კარსონი. ალბათ გაიგო. იმან გაიგო ეს ალბათ ერთ წელს მერე საფად გაიგო ეს კარსონის ამბავი. ბურატინოს ვერა დიდხანს. აი გეტყვით. ეს საქმე ისე და კარსონმა მოწერა წერილი, რომ მე უკვე მივდივარ და აღარ დავბრუნდები. ის უკვე იყო მეოთხე კლასში, მეოთხე კლასს ამთავრებდა. მაგრამ ამას აქ უკვე ბავშვებში კარსონი არ არსებობს, მაგრამ ეს მისი მეგობარია. მოწერა, რომ მე უკვე მივდივარ. გავიდა ხანი და ჩვენ ამაზე არ ვილაპარაკია, სარა, სხვა სახში არ ვილაპარაკობდით. კარსონი მოვიდა, კარვიდომ არ ვიცით. მაგრამ ეს მისი საიდუმლო იყო და უკვე 16 წელს ახდებოდა თუ 15-ს აღარ მახსოვს. ის უკვე სხვა სახში იყავით გასული და შემოდის ჩემთან და გეუბნება ეს კარსონი აღარ მომწერს ერისო? მოდი ვინ კარსონი? ვიდო ვარ ვიცი. და კარგი რა გეყოფა კარსონი წერს? დაბადების დღე მაქვს ხვალ, წერს არ მომწერს კარსონიო? ის დიდი ხანია მიხოდრილი იყო ამას. მაგრამ შეიძლება აი ეს არის ბავშვის ორმაგი ცხოვრება, გამიგეთ? ის ამ წამოსახვი ცხოვრებაში ის უფრო სწრაფად იზრდება ვიდრე თქვა საკონტროლო სერის დროს. იქ არ იზრდება ბავშვი. არა, იქ სახცახებს, იქ ნიშანი უნდა მიიღოს, იქ აზრდა, ფერხდება, არც ხდება აზრდა იმ დროს. ამიტომ ასევე სურჩევ, ვინც აქ მასწავლებელია, არ ჩაუტაროთ ბავშვებს საკონტროლოები და გამოცდები. ეს საკონტროლო თქვენთვის იყო საკონტროლო. უთხარ ბავშვს, აი წერტ უბრალოდ, ლაღათამ წერტ. გამოგვა, გამოგვა, არ გამოგვა და რა მოხდა? ხელახლა ვისწავლით. აბა მინდა შევუტიეთ ახლა მაგალითს. მაგრამ თქვენთვის იყოს საკონტროლო. როგორც ჩახედოთ, ნახეთ, თქვენი მეთოდიკა გამოდგა ამ მასალის ახსნის დროს, ეს გააკონტროლე. ნუ მასაც დაინახავ ბავშვმა რა ისწავლა და რა არის ისწავლა, რა გინდა ბავშვზე საკონტროლო გვაქვს და უკვე ცახცახებს ბავშვს, არ გახსოვთ თქვენი საკონტროლოები? საკონტროლოში უფრო ჩახშულები ვიყავით, ვიდრე თავისუფალი თემების წერის დროს. ან გამოცდები ხო? გამოცდა ეს კლეტკაში, გალიაში ჩაქსავს? ხო? ხო? ამიტომ ესეთ რაღაცა ჩვენ მაინც არ მოუწოდ სახში. იმიტომ რომ სკოლაში ეს ეხლა და სკოლის ეხლა და მასებს ეს უყვარს, აძალებენ კიდეს ასეთ რამე ჩაიდოს, ჩაიგინოს. კარგი. დაიწყებით კითხები და კიდევ ეხლა გავჩერდებით მალე. ბატონო? თოლის ბაბუა, აი პაატა იწერს მაგ კითხვას. მაგას თეორია და პრაქტიკა აქვს შემუშავებული. თოლის ბაბუასთან დაკავშირებით, გეტყვით როგორ კარგად შეიძლება საკითხი გადაწყდეს. მე კი ეხლა რა გვეთებ და გისახელოთ. თუ ყავთ ოჯახში ორი ბიჭი, სამი მეტ უფრო უკეთესი, თუ ოთხი კიდე უფრო კარგია რა. აბარა, ყავთ? აი მაშინ რას ურჩევ? მამებს. ბიჭებს ერთად, ხო? არ მიგქვია გოგოებს. არის 2, 3 და შეიძლება მეტი ბიჭიც კი. მე ასე მოვიკეთოთ, რომ ჩემი შვილები, ალექსანდრე და მიხეილი, იყვნენ 3 წლისანი, მეოთხეში გადავიდნენ. უთხარ იმათ ცაცას შევიყვანე კუთხეში და ვეჩურჩნები. მოდი მე ბიჭებო, შევქნა ჩემი საძმო. შოქნას რა არის საძმო მკითხეს და საძმო ისე რომელიც შეიძლებაც არავინ არ იცის რომ ჩვენ ეგეთი რაღაცა გვაქვს, არავინ. ენა უნდა მოიკვნიტო რომ ეს არ წამოგწდეს. საძმო საიდუმლოა. საძმოში მოქმედებს პრინციპი ყველა ერთისათვის, ერთი ყველასათვის. ყველა თანატოლი ვართ. ერთმანეთს უვიდა ვეხმარებით. საძმოში
ყველა ვეხმარებით ქალებს, ისე რომ ქალებმა ვერც გაიგონ საიდან მოდის დახმარება. საიდან მოდის რაღაცა კარგი. მაგრამ ეს შენგანმა მივიდეს, მათ არ უნდა იცოდნენ ეს. და ისე რაღაც პირები დაუთქვი. ბიჭოს მოეწონათ ეს საიდუმლოება, потому что იმიტომ რომ დიდი გამომიშდება ხოლმე რუსეთთან სწორ ლექციას ვკითხულობ, ხან სიტყვა არ მახსოვს. რუსი და ქართული წამოიჭრა და არაფერი არ აქცევენ რუსები ყურადღებას, თვითონ და გაიგებს და შეიძლება და წავედი. ახლა ეს წამოსება ხომ ხანდა მაპატიეთ. ხო? ესეთი საზმო შევქმენით. თანდათან მიეს საზმო შევამაგრე კიდე უფრო საქმეებით, დედის მიმართ, მამის მიმართაც მერე, არა, ბებიის მიმართ და მართლა სამწუხაროდ ხალხი პიროფესიონალ ხანებში არც კი იცოდნენ რა ხდებოდა, რატომ ბიჭებიები იქცევიან. ან რა ხდება საიდან მოდის ეს ყველაფერი. პიროფესიონალებს არ ჩემო მეუღლე მიცოდა რა ხდებოდა. ხანდახან ჯობია რომ მარჯვენა არ იცოდეს რა საკეთებს მარცხენა. ასე გავიდა ამ საძმოობაში 8-9 წელიწადი. ალბათ ხელი გამორთე მე და ბაბადი 8-9 წელიწადი გავიდა. გაიზარდე ბიჭები. საძმოში მერე მიიღეს პაატაც. კენჭის რაღაცა დაუშვით და мама არ მიიღეს საძმოში. ჰქონდა თამისი მიზეზი. მათ არ მიიღეს. დღემდე ეს საძმო საძმოა ჩვენთვის. გამიგეთ სხვანაირები გავხდეთ ჩვენც. მე და პაატა. ეს ჩვენი ორი ბიჭიც. იმისთანა მეგობრობა გვაქვს ერთმანეთთან. იმისთანა სიყვარული, პატივისცემო ერთმანეთისა. თავდადება, თავგანწირვა. მოკლედ ჩუქება და რა ქვია მე როგორ აღძენებს. ხო. ყველაფერი ეს. არა ამ იმ საძმომ დაბადა. იმ ჩვენმა საიდუმლო თათბირებმა და რაღაცა გაწოდება დაბადა. ის შუათი ხასიათი ჩამოუყალიბდათ. მე ვამაყობ ამ ჩემი ბიჭების, შვილის შვილების ხასიათით. შეკმედით საძმოები. ბიჭებთან. ხო? დაასაკიდან მე ეს გავაკეთე, როცა ისინი მე 3 დაამთორდა, მე 4-ში გადავიდნენ. მაგრამ მაშინ იმენაზე ენი თაუხსენი. მე რა გართულდა, მე რა გართულდა, მე რა სკოლა მოვიდა, სკოლაში პრობლემები შეექმნათ იმათ, საძმო რუსის აყავს. რომ ეს ხმა დედის ყურამდე არ მოვიდეს, мамам არ გაიგოს, რაღაცა არ მოხდეს, იქ როგორ დავიცა სამბარი, აი ყველაფერი ეს წდებოდა საძმოში. გამიგეთ? და ამაზე უფრო რთული საკითხებიც. ჩემი ცხოვრებაც წდებოდა, დავიბარვი ეძახდე. ბიჭო, აი ეს არის გამომცემლობაში და ესეთი რაღაცა პრობლემა მექნება, რა ხონდა? ისე კიდე მეცხრე კლასში არიან. და მიირჩევენ იქნება ასე იქნება ესე გააკეთო. და სხვადასხვა ბევრი კარგი რჩევაც მივიღე მაგან ბევრ რაღაცაში. ასევე თქვენც ასე იმიტომ რომ ისინი უჭყონი არ არიან ჩემო ძეფოს ჩვენი ბავშვები. ჩვენ არ მეკითხებით ჭკვას თორე ხანდახან ისინი ჩვენზე ჭკვიანები არიან. ოღონდ ქრისტეს არ იყოს, უნდა ყური კონდეს რომ გაიგო. არა, ამიტომ მიმოგობრეთ მათთან. იმოგობრეთ თანასწორებები ნიყავით და ყველაფერი ასეთ რამეს გაიგეთ. აი ესეთი საძმო, ვისაც ყავთ, ბიჭები შეკმენთეს. მე არ შეიძლება დედებმა შეკვნან. მაგრამ დაარქვით რაღაცა თქვენებური სახელი. ამო სამი ქალიშვილი ყავთ, ხო? 4-ნი ხართ უკვე ქალები. ხო, უნდა გალაგდნენ თქვენი მამაკაცები. აა, გალაგეთ ისინი. რა არიცოდნენ როგორ ხდება ეს? საიდან მოდის ეს სილაღე? ეს мама იქნება თუ სხვა? გაოცება არც კი უნდა უთხრათ ქმარს. რა გაქვთ თქვენ შეკვნილი ქალებს თქვენი საიდუმლო? არა? აი ეს ძალიან გარდაქმნის ბავშვებს. უკეთესობისგან გარდაქმნის. ალბათ უნდა მივიდეთ თანდათან ბოლომდე, რომ პაატა გამოიცახო და ყურში ჩაჩურჩულება. ეს მინდა მე მასალებსაც ვაჩუქო ეს მეთოდი. არიან აქ მასალებლები? ოღონდ რამდენი დიდი მადლობა. მე მინდა გავისმოთ ჩემი ვარვარა ვარდიაშვილი მასწავლებელი სკოლისა, რომელსაც გადაარჩინა ჩემი ცხოვრების რა ყოფილიყო. ალბათ ჩემი ცხოვრება ძალიან დაშლილი იქნებოდა დღემდე და არც თქვენს წინაშე იქნებოდი დღეს. ორსანი ვარ. მე 6 კლასში გადავედი, პირობითად გადასული ვარ. საშემოდგომო გამოცდაც მქონდა ქიმიაში, მაშინ ქიმია მე 6 კლასში იყო და ნუ სამესტრო თურმე გააუქმა და მე კიდევ ჯახირებდი და ვენახებში ვიზებრებდი ამ ქიმიას რომ არავინ გაიგოს ჩემი სირცხვილი მეთქი. აი ასე ასე მოხდა. მე 6 კლასია. ჩვენთან შემოვიდა მასწავლებლად ვარვარა ვარდიაშვილი, სახელგანთქმული ქალი, ორგზის ლენინის ორდენოსანი. დღესაც გამოცხადებული ვარ, როგორ დააჯილდოვეს ლენინის ორდენით ორჯერ ქალი, რომელიც არაფერს ლენინს არ აკეთებდა.
გამიგეთ არაფერს ამ სტუ სრული მნიშვნელობით. შემოვიდა ესა. ეხლა ის თვითონ აკრიფეთ მეთოდები, რამდენი მეთოდი მე წამოიღე მისგან. პირველი. ბიჭო, ლექსები გიყვართ? პირველი გაკვეთილია. ჩვენ მას ველოდებოდით, სახელგანთქმულ მასწავლებელი, უკვე მოწესებულები ვართ. მეექვსე კლასი კი, მაგრამ მის მიმართ ვერაფერს ვერ გაბედოთ. აგერ ქიმიის მასწავლებელი შემო, იმას აურდაურებთ ყველაფერს, მაგრამ ამასთან ვერა. გამიგეთ? გიყვარს უკვე ეს, არ გინახია და გიყვარს. გიყვარს ჩვენ თან ლექსები. მას ლექსებს აგიკითხავთ მე თქვენ. პირველი გაკვეთილია. გოგი, ეს შენა ეს ლექსი. უკვე ჩვენი სახელები იცის, საიდან ისწავლეს ჩვენი სახელები? პირველად შემოვიდა გაკვეთილზე. ხო. გოგი, ეს შენა, გოგი თავაცონელი ბიჭია, ხვალე შატალოზის აგიყვარს ყველას. აი ზოოპარკში წავალ და მთელი სკოლა იქნება აფორიაკებული, სასწავინე კლასი არ არის და დაგუწყემეთ ზერნას, მეორე დღეს ყველას ერთიანს დაგუწერთ, ჩვენ კი ბედნიერები ვართ. მაინერთან ვიყავით, შატალოზე ვიყავით სასულ, ხო? ეხლა ციციან ბავშვებმა შატალო მეგონი. და კარგია რომ იციან. ეს თავდაცვის საშუალებაა მასშტაბებთან აგრესიისაგან. რომ არიან მასშტაბლები აგრესორები. გაუთებელი დანაშაულო დავლებას ვაძლევ და მეორე დღეს აბა ვინ და არა ხვალი არ მოხვდა და რა არის ესა? აგრესია მასშტაბებს. ხო. თქოს ფსიქოლოგიტ კი არა, იძულებს ფსიქოლოგიტ. მაშ გოგი. გოგი თვალებს ჭყაც. შენზე იმაზე კარს ვინიტოს კაცო, არ არის კარგი არ ხქია ჯერ. ეს წაიგითხა ლექსი. ასაკი უკეთ რა უნდა. ეს მეექვსე კლასში ვიყავ. აა, მასებელი მაშლაბად 45-48 წელს აიქნებოდა. გამიგეთ? წაიგითხა ისეთი გამომეტყველებით, ისეთი განცდით, ლექსი არ ვიცი რა იყო. მაგრამ წაიგითხა ეს ლექსი და დამდნარი ვარ თქვი ამ კითხვის ჰარმონიით. კარგი გოგი. ეხლა ნიკა. შენც ხო გიყვარს ლექსები ბიჭო? ის უკვე სტავს მიყვარს. აბე შენა მოგეწონება. კითხულობ სამ ლექსს ასევე. მე კიდე გულიმიფეთქოს, ნუ თუ მეც სამეთო, მე ხო როსანი ვარ კაცო. იმათ რუსული ეციან, ის ნიკა კარგად სწავლობს, ის ყველა მე ვინ წამეკითხავს ლექსსა. ასე იმას წავკითხა, იმას დამდო, ჩემი რიგის დაგა. შალიკო, აბა მომისმინე ახლა შენა. მე არ მომისმენია მისთვის. მე მარკო ჩაყლაპული ვიყავი მისგან, გამიგეთ? აი რა, აი ეს უნდა წარმოიდგინო, აი რა მდგომარეობა შეიძლება იყო. როცა ასე გეპყრობიან შენ პირველად შენ ცხოვრებაში. წაიკითხეს ლექსი მასწავლებელმა, მე დამდნარი ვარ და ეხლა მინდა სახში გავიცოდე დედაჩემს უთხრა, მე ლექსი წამიკითხა მასწავლებელმა. ლექსი წამიკითხა, უკაცო ადამიანი ვარ მე. იმან არისო და ჩემი ფსიქოლოგია დიდობა და რაც, მაგრამ ხვთით დაბადებული მასწავლებელი. გაგიათ ეს სიტყვა? აი ეს იყო ხვთით დაბადებული მასწავლებელი. კარგი. ეს მეთოდი მოგიყევი. მაგრამ შემდეგი. შემდეგი რა იყო? ის რომ პირველი ხუთიანები გამიჩნდა ენასა და ლიტერატურაში. აგვერდიქნე ორიანებია. ეს მარტო ესენი. ხო და ერთხელ დავადება მოგცა. რომ რაცა თუძლება და დაგვეწერა გაგვიტესე. მე შთაგონებული ვარ მასებით და დავხარეთ ამ და წერ ამ თხზულებას. უნდა ერთი 6 გვერდი დავწერო, უნდა მოასწრო. გაგვიდეს 6 გვერდი მაინც დავწერო თხზულება. ამ გადასაბაში როა ვერ გავიგე. როგორ მოვიდა ჩემთან? წნარა, ჩუმად ის არ დადიოდა გაკვეთილებს, იმიტომ რომ არავის გადაწერა და რამე არ უნდა და მოვიდა დაიხარა და ჩამჩურჩუნა გულში. ბიჭო, რა უგნათ? ჩემი ხუთიანები ციტრდებიან ორიანების გვერდი. ეს ჩაილაპარაკა ისეთი ნაღოლიანი ხმით. ამაში არ იყო საყვედური და რამე. არა, რა ქნათ ჩვენ? გაჩნდნენ ჩემი ორიანები, ხუთიანები, ორიანების გვერდით. ეს ჩამჩურჩულა და ასევე უკანასკნელ წავიდა თავის ადგილას. მე მარტო ის დამახსოვრდა როგორ შემეხო მისი თმეები სახეზე და შენი ხიჩინა. დამახსოვრდა როგორი ვერცხლის ის ქონდა. ხო, ბროშ, რა ეს დამახსოვრდა ძველებური, რომ რაცა მოყავის პრო აბრაშუმის კოფტა ეცო ესა, დამახსოვრდა დუხის სუნი, ნუ რა სუნი იქნებოდა მაშინ? კრასნაი მასკო, მე რა იყო მაშინ რა? ეს დამახსოვრდა, მაგრამ დამახსოვრდა კიდე ის, რომ მე უკვე აღარაფერ დაწერა შემეცლო.
დავხარე თავი და ტირილი დავიწყე. ისე რომ გვერდით არ გაეგო ოღონდაც. აი ასე ასე ვიღე პირველ დავწერე. მას ჩემი ხუთიანები წითლდებიან ეს ჩამჩურჩულა. ხო შეიძლება ხომ აღლა ეთქვა. შალი გვაბადეთი შენ ჩირიმე. აი მე უკვე შენ ხუთიანები დაგიწერე. რამდენი ვერენი რა არის ამის გვერდ? არა გწხვენია. ესაც პედაგოგი იქნებოდა თითქოს, არა? მაგრამ მან იცოდა რომ ესე რომ ეთქვა ამას შემდეგ სხვა გავლენა ექნებოდა. ნუ დამწავდა სირცხვილი, თამოყარების შელახვა დამწავდა და ეს აღმძლობითი არ იქნებოდა. არა? ამიტომ ინტიმური გზა გამონახა. უბრალოდ ყურში ჩამჩურჩუნა, ადერსი ჩამჩურჩუნა, განსდით, თანაგზობით, რა ქნა ბიჭო ამ ხუთიანებს რა უშველოთ ორიანების გვერდით. ეს ჩურჩული რო არა, მე ალბათ ან კლასში დამტოებდნენ. მეორედ კი არ შეიძლება მესამედაც კი რა უნდა შეძლოთ ჩემი რუსული სიტყვა არ მიცოდ და ისე დავამთავრე ასპირანტურა ორ სიტყვას ვერ ამბობდი რუსულენას ახლა აი დავდივარ სოფლიოში და ამენით მუშობდა ცხონ ორ სიტყვას ვერ ვიტყოდი ორ სიტყვას ვერ დავწერდი მე რუსულად გამიგეთ და რასაკვირველია რუსულს მასებელი არ გადამიყვანდა შემდეგ კლასში არც კლას დავამთავრებინებდა ისე იყო ბოღმით სავსე სკალი რამ დაბოღმა არ ვიცი ომმა დაბოღმა თუ რაღაცამ არ ვიცი ისე მათემატიკის ზუთხვა, ფიზიკის ზუთხვა, ყველაფერი ზუთხვა, რაც არ მესმოდა. ზეპირა ვიცი პარაგრაფი, მაგრამ მეტი არ ამკითხო მასებელ, ამას მოგიყვი და თავი დამანები. სამიანი ხომ ეკუთვნის რომ ხუთიანი არ შეერცხას. არ გასულა თვითონ ახევარი, სამები ორიების გვერდით გაჩნდა სამები. ეს მიღიმის ოჩახ ბიჭო. ოჩახ თურმე შეგძლებია. მასთანე ფრთები მესხნება. იმის გულს უსწავლო, თორე განა იმის რომ ფიზიკამ და მათემატიკამ და არა. აი ეს ხალი მინდა რომ მიყვარდეს და ვუყვარდე. მეტი არაფერი. არა ეს განავედი მეშვიდე კლასში, ვიტო მათემატიკა შემიყვარდა. სადღა ორიანი უკვე ოთხიანი და ხუთიანი გაჩნდა მათემატიკაში. ფიზიკასაც რაღაცა გაუგე, ოთხიანზე ავიწე. ასე სხვა საგნების, ესე იგი ზეპირობა გადაინაცვლა ნელ-ნელობით. შემედი ეშში სწავლისა, თურმე შემძლებე და ეს ხალი მე-6 კლასი იყო თუ მე-7 თუ მე-9 ჩემ რამეს რა დაინახავდა განამარტო ჩემსას იმის მოწაფე იყო ლაშა ძანაშია იოსებ ნონეშვილი ძმები ჭილაძეები აი ესენი იყო იმის მოწაფეები და მთელი პლეიადა ასეთი გამიგეთ მე ჩემი მეგონა საკუთარი მაგრამ ის კლასში ყველა საკუთარი ეგონა ასეთი აი ეს არის ღმერთით გამოგზანდელი მასწავლებელი ინატერტო თქვენ შულებს ეს მასწავლებელი ერთი მაინც შეხვდეთ ცხოვრებაში მეტი არ უნდათ ის ერთი გადაარჩეს ერთი მასწავლებელი და ყველა იყოს სერვერი იმის გარშემო მაგრამ ერთი მასწავლებელი რომელიც ხელებს უნოკავს თვალებში ჩაში ჩინებს ეხმარება უკვირს მისი წარმატება ერთი მასწავლებელი ხვით მოვლენილი უთოთ შეხვდება თქვენ ბავშვებს და იმას ის მასწავლებელი ხატად გაიხადეთ იმის სურათი კლასში სახში ჩამოკიდეთ იქა რომ სტუმარ რომ უთხრდეს ჩვენი მასწავლებელია განამარტო ჩემი შვილისა ჩემი ჩვენი ოჯახის მასწავლებელი გვიყვარს ეს მასწავლებელი პატივი ეცით მასწავლებელს რომელსაც თქვენი ბავშვი უყვარს და ბავშვსაც უყვარს ის პატივი ეცით ეს ის მასწავლებელს გაიზრდება და სხვა მასწავლებელს ეს შეიძლება გაკვეთილი აღმოჩნდეს რატო მეც იქნები მეც დავიმსახურე ესეთი არა აი ეს ორში ჩაჩურჩუნება ხანდახან мама შეუძლია შვილი მოდი რაღაც უნდა გიჩურჩუნო ყურში ხმაბალა ვერ გეტყვი და ჩუმად უთხრა იქნება ასე ასე ბიჭო არ ვარ ესეთი ქცევა რა დაგალამაზებს შენ რა დაგიჭირდა რომ ასეთი იყო ა მითხარი რა გავაკეთო მე რომ აი არ ვიცი პირდაპირ გაუგნებული ვარ მასწავლე რა შემეშველა რა შენს გაზრდაში ის რა ძნელია შენი გაზრდა აი ჩაეჩურჩულები ეგეთ რაღაცას ხო როგორც დიდი დიდს ჩაი ჩურჩული. რატომ ჩაი ჩურჩული? იმიტომ რომ ეს ჩემი და შენი საიდუმლოა, გესმის? აი ამ წუთას შემდგარი. საიდუმლოა. ეს ჩაი ჩურჩულება 1000 უფრო მეტ გავლენას მოახდენს, ვიდრე იგივეს თქმა ხმამაღლა. ამ ჩაი ჩურჩულებას სხვა ტონი უნდა. გამიგეთ? სხვა ტონი, იმიტომ რომ ეს მე შენ გამოგარჩიე შვილი, აგერ აქ ჩურჩულობთ. შენთან ერთად შენ სხვა ურთიერთობა გვიმყარდება, ჩვენი საიდუმლო გვაქვს. ამას მე საიდუმლო ერთმანეთთან გვაკავშირებს. გამიგეთ, ყოველთვის უნდა გქონდეს დედას შვილებთან, მამას შვილებთან თავისი საიდუმლო ხაზები. აი, როგორც მთავრობას უდგას არა, ტელეფონის ხაზი, მარტო იმ მინისტრთანან, მარტო
იმ ინსტანციაში, ხომ, ამას აიღებს და იქ გამოეპასუხებიან. აი ესე უნდა გქონდეს ჩვენ საიდუმლო ხაზები ჩვენს ბავშვებთან, გულიგულთან. ჩაჩურჩულება. Ну, რა ვიცი, რამდენჯერ გამოიყენოთ დღეში თუ კვირაში. ალაგალაკ, მაგრამ ეს გაცნები თუ რო ძლიერი ხერხია, ვიდრე იგივე თქმა გახსნილად. ხო? Ну, ერთსაც გეტყვით ამ ვარდიაში ცხოვრებიდან და ამით ამოვწურა. რომ დამინახა რომ მე არამდენად მეფერება და არც მასებს არ უყვარო და სხვა ამგვარი. ალბათ ამიტომ ერთხელ თითით ეგრე დამიცახმოდი ახლა ჩემთან ბიჭო და მე მომეც თალიბს შაქედ ვერთიო. გიბა რა შედი თალიბში მიყურებს. მიყურებს სერგანა ესე ვარ. სერძად მიყურებს რაღაცას იყურებს ჩემს თვალებში. მე ჟღანდელი მივდის. არ ვიცი რა უნდა მას შემგან. გიბა რა შედა შეუყურებ ამ საყვალ მასალებს. რომელს თვალებში ჩამყურებს აი ასე დაიწებს რაღაცას. ბოლოს მეუბნება ასევე წნარა ჩურჩული. ბიჭო, შენ ნექსებს ყურაც. არაბზე მეთქი ნექსებს ყარ. ისე მიყურებს. რაღაცა პოეტური გამოხედვა გაქვს. აი ამას დიდხანს ვფიქრობდი, რა დავარქვა ამ მეთოდს. და დავარქვი დარტერი ხვის მეთოდი. ვერ მოიგონე სხვა რაღაც, აბა კიდე დამეხმარდა რა. რას რაი სურაც ხატავ რაღაცა კიდევ ერთი ფერი აკლია სურაც აი უშაგი მხატვარია და გაგვიგებს ესა რაღაცა ფერი თუ არ დაადე არა სურა დამთავრული არ იტოვა და რა ფერი დაადო არის ხანდახა სხვა ფერს არაფერი ხო დაშტრი ხო რაღაცა შტრიხი აკლია ბავშვს შტრიხი რომელსაც თვითონაც არაფერი არ იცის მე ვიცი რომ მინდა მან ეს შტრიხი შეიძინოს თქვა ეს კულტურა არა ეს გამოცდილება ასეთი გამოვნება მითხა შეიძ მაგრამ არ არის მასში ეს. ამიტომ მოდი და მივაბრალებ ბავშვს, თვითონ ეს არის მასში. მივაბრალებ. გამგვითომ არის და მე მოვაქცევი ისე. რომელშიც უკვე არის ეს შტრიხი, მაგრამ არ არის ნამდვილში. გამიგეთ აი მე ხო გითხარ, ხვალილილი დრო უნდა დღეს შემოიტანო. ნიმედი მაქრო ხვალ ეს ექნება ბავშვს, მაგრამ დღეს შემო მაქვს რომ დაიცნაო რომ საქმე იქნება იცით რა არის და ბავშვს კარგ რაღაცას ეუბნები თუ ეუბნებას რომ პოეტური გამოხედვა გაქვს და დადას ეგეთი მასწავლებელი მეუბნება როგორ ვიქცევი მე და დაჯვარ უშველეის პროსპექტზე აი ას პოეტური ხონდა ვიარჩიო პოეტურ გამოხედვაში რა ვარჯიშო ფასე მე გრიშაშვილი ჩაივდის მივიდევ ამ გრიშაშვილს იმედა რას პატარობს ვის ლაპარაკება იქიდან გალაქტიონ ტაბოიძე ამოიღეს რუსეთის პროსპექტზე საფსი იყო ამ პოეტებით ისინი სხვა სადმე ესერნათ საფსა პერიოდი იყო აიდენ ჩაივლენ რუსეთის პროსპექტზე გალაქტიონ ტაბოიძე გვერდით კონსტანტე გამსახურდა მოდიან ორნი ისინი წერათა კავშირები არიან სადაც წერათა კავშირი ან ჩამოიდეს გოგლა ლეონიძე მოდის ბოხი მეც პოეტი ვარ ზერმა პოეტური ასე დავდივარ ასე. მაგრამ პოეტური ვარ, ხომ და რაღაცით გამოვაჩინო. ლექსების არ ჯამას ჟღაბნა ქვია, მაგრამ წერა დავიწყე. მიმაქვს მასთან. ის იწონებს ამ ლექსებს, ქავს არაფერი ლექსები არ არის ესა. ეხლა რომ მაგ შემოჩენილი რაღაცები რო უყურებ ამ სირჩხელი შენ შალიკო დღესაც და მაშინაც. როგორ გაუბედი ეს იმ კაცზე გეთანები და რა. მაგრამ ვაზრდებ იმას ის სერიოზად უყურებ და მას ბიჭო, საიდან მოგივიდა ეგეთი რითმა? ეგეთი ხატი როგორ დაბადე ბიჭო? თან მიყურებს თვალებში. შტრიხებს მიძლიერებს. გამიგეთ? და მე ამ შტრიხების მოცილება არ მინდა, იმედად კარგია ეს. ჯერო მოცილება არ მინდა. დააშტრიხეთ ჩემო ძირფასმო თქვენი შვილები. დაადეთ ის შტრიხი, რასაც ის ამწუთას არ იმსახურებს. მაგრამ მინდათ რომ ეს ამოზარდოთ ბავშვი. კეთილი არ არის. კეთილი მოუკიშინეთ. როგორი კეთილი ხარ შვილო? უნდა უთხრა ძილის წინ, განმარტოებით, რაღაცა საგანგებო ვითარებაში, ამდა გამოთიშო რაღაცა ბობოქული უთერო უთხრა შვილო, ეხლა რა გითხრა არ შემიძლია შვილო, გიყურე ფიქრ როგორი ხარ და რაღაცა ისეთი კულტურა ქონია შენ შემოშვილ, წადი ეხლა ითამაში. წადი, გააკეთე რა კულტურა მომწონს შენ. აი, როცა ასეთ ფონზე არა ბავშვს დაადებ ამ შტრიხი ჩამორცხვა აღარ უნდა. თუ საერთოდ არა, ერთი კვირა მაინც ივარჩევს, რომ ეს შეინარჩუნოს.
ესაც საკმარი ისია. მე შეხვაშრიხდავ, მე შეხვაშრიხ დააშტრიხეთ თქვენი შვილები, ჩემო ძირფას, ვის კი არ გვიჟენდა როგორი ცუდი. რისაც ვერ გაიგე, ესაც ვერ გაიგე, იქ ესე მეიქცა, აქ ესე მეიქცა. შეჭყიტეთ ყოველგვარი კრიტიკა, კრიტიკა, მოგწონს კრიტიკა? ბავშვებს ეს გამანადგურებელია. კრიტიკა არც პარტიული ცხოვრების დროს იყო კარგი, რა შემაკრიტა, დაანგრია სახელმწიფო კრიტიკა. პარტიული კრიტიკა ის ნიშნავს, რომ იმ დღეს ეს კაცი ცოცხალი აღარ ადგებოდა, იმიტომ რომ გაკრიტიკებული იყო ასე და მიწასთან გასწორებული. არ არის კრიტიკა ღირსეული საქმე, არც დავა ღირსეული საქმე. ვიდავოთ, დებატები გამართა, არ მინდა დებატები. ვისაუბროთ. აზრი გავცვალოთ. შენ სხვა, მე სხვა, რატომ უნდა გერდაბატო გასო? გააკშენე ზი კონდე შენიას, მე ჩემსაც გვეთქვი. შენც მალ შენც კარგად მოგყრები, მეც კარგად მოგეპყრები. დებატებს უნდა ახელდე, უნდა აღშფოთდე, კამათს უნდა ხმაიმაღლო. ხო? მაშინ ამას მოხვება თან რაღაცა არაკეთილშობილი ზნეობრიობის გამონადენები. რა გინდა ამის პროცირება? არ გააკრიტიკო შვილი. არ მაშინაც კი როცა გონეთ რომ ყოლა დავა იქურდა, რაღაცა მოიპარა. როგორ არ უთხრ ასეს რომ ქურდობა არ შეიძლება? მოიქეცე როგორც დედაჩემი. რომაც კარგად იცოდა რომ ვიქურდე. და ვიყიდე ის პნევმატორი თოფი. ვითომ ამხანა გამაჩუკა და არ გამამხილა. არ გამამხილა, იცოდა. არ გამამხილა. ეს მისი მაგალითი მე დღესაც ამზრდი ეს გამიგეთ? დღესაც ხო? ну мату არის არა და შეიძლება არა მეთოდი მოიფიქრა როგორ დაანახოს მე ვიცოდი სად იყო შენახული ფული ავიღე იქ მაშინ 30 მანეთი წავედი აქ რუსთავის პროსპექტზე მაღაზია იყო დიდი გრძელი და იქ ვიყიდე პნევმატური თოფი მოვიტანე სახში ესა საიდან დამხან მოგმეთი მათხოვა და ვიშრი ამით ვიშ დეჭე მიყურებს არ მოწამ რომი დამთავრდა რაღაც რუსისები რადგინეს ნუნდება ხო, ვისია, ვისია. და რა თქმა უნდა, გუშინ ფული დაიკარგა, დღეს თოფი მოვიდა. რამაც დიდი არ გამამხილა. თენი ცხოვრება არ ჩემთან უთქვი არასოდეს. ესა ვითომ არ იცოდა. მარტო ისაკნარო წამიყვანა ამ ხანაკთან, ვისაც გამორთი, მეც იმას ეს თოფი დროსაც თოფსვაძედი პიეზაღებული იყო რათმაზე. აი ესეთი რამები თქვენს დაგჭირდება ჩემო ძირფასებო. არ ამხილო ბავშვი. ფალებში გიყურე და გაატყუებს. მიიღე ეს როგორც ვითომ მართალი. იმანაც იცის რომ ტყუის და დედამ გაიგო ესა, გულით იგრძნო ეს დედამ, არა? ტყუის რომ იცის ეს, აი თვითონ ქნის ხატს. თავისი მომავალი მოქმედებისას. ისქა რომ მეორედაც იგრძნო, მესამედაც იგრძნებს. აა. ჩემი ესეთი გამოხედვა, ჩემი თანხმობა, ჩემი თავის ქნევა, ხო, რა თქმა უნდა, შეიძლება ალბათ ასე იყოს. ალბათ და ვივიწოთ ეს ამბავი, და ვივიწოთ. ეს მეორე არ განმეორდება რა თქმა უნდა. არა, ეს უფრო ძლიერია. ვიდრე მიაყენო კიდეთ და უთხრა, აი შენ გუში ნაკ, სწორად აკ, აი იმდენი აიღე, სადაც აიღეს, ამოიღებს, ჯიმები ამოიქეკე. არ ვარგა ეს. არ ვარგა. ესეთი ისტორიები ბევრია ოჯახებში. ამრიგად აი ეს ვარო ვარდიაშვილის იცით რა? ერთხელ გამოვცადე მე ეს იუმორი ჩემს პაატაზე. დედას მუსიკაზე დაყავდა, არ უყარდა ეს მუსიკა. მას ნუ დედას უნდოდა რეოლოიკა. ნუ რაცა ძალაობა ვიხმარეთ მაშინ, მაგრამ არ დაგვეხმარა. კი დაამთავრა მუსიკალური სკოლა, მაგრამ დაამთავრა, თორე იქვე დაამთავრა მთელი ურთიერთობა მუსიკასთან. არა? არც უკვე დღემდე მის და რამე დაკული არ მომისმენია. ეხლა იუმორზე. და ამ დროს დაუწერე ეგეთი ლექსი, ეხლა აღარ მახსოვს პაატას ახსოვს თუ არა. ხრემზე ადგას თავი, როგორც დიდი კვახი. ზედაგბია ცხვირი, გაუბრწყნელი ხახვი. არ კადრულობს დაკვრას, თავს როიალს ახლის, ხო იქნება ახი, გამოიდეს ბახი. წაიგითხა ესა და როგორ დაიბღირა? მაშინ მივხვდი რომ არა ესეთი გააჩნია, იცით როგორი იუმორი. საერთოდ ბავშვს უნდა ასწავლოთ იუმორი.
მაგრამ არ დასცინოთ. ეს ჩემი შეცდომა იყო მაშინ. არა. არ დასცინოთ ბავშვს. არ დაამცირდ, მაგრამ შენიერი ანეკდოტები რომელშიაც ადამიანი მაღლდება, სული ფაქიზდება, სიცილი კიდევ გამაჯანსაღებელი რამ არის, ანუ რომ კარგად გულით რო იცინი, რაღაც ამოიფქოა შენგან, ცუდი და თავისუფალი ხდები. ამიტომ ეს საერთოდ მასწავლებლებმა დაკარგეს ყოველგვარი იუმორის განცდა. მათთან ანეკდოტის თქმა იმას ნიშნავს, რომ მეხი გავარდეს. რომელი ბავშვი ადგება და მას არ გინდათ ახალი ანეკდოტი? რასაც მასმე დაეგდე მანდ ვიტყვი, ადორს ამბობდი, ჯერ შეიძლება მოგდე მაქენ საშნო დავალებები.